ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. არავინ დაიკვეხნოს, რომ შაბათ-კვირის შემდეგ ორ შაბათს დილით თუნდაც ტელევიზიაში მშრომელთათვის იოლია სამუშაოს დაწყება. მე ყველას მოგესალმებით დილამშვიდობის ბედნიერ და ნაყოფიერ კვირას გისურვებთ, კვირეულს. იმედია, კარგათაც დაისვენეთ და მოილხინეთ კიდეც ოჯახში და მეგობრებში. ბარაქიანი და შემოსავლიანი კვირა ყველას. ერთის თქმა შემიძლია, რომ ორ შაბათ დილა გაცილებით რთულია, როცა შაბათ-კვირას სხვადასხვა აღნიშვნებში ხარ, თუნდაც ისეთი მაგარი მიზეზის გამო, რაც გუშინ მქონდა ყველას, ტევ პირველის და ბიზნეს მედია საქართველოს სახელით ჩვენს მეგობარს ინგა გრიგოლიას კიდევ ერთხელ ვულოცავ. ქალიშვილის გაბედნიერებას, მარი გრიგოლიას და ნიკოლოზ გამეზარდაშვილს კი ბედნიერ თანაცხოვრებას ვუსურვებ. დავუბრუნდეთ კიდევ ერთხელ ამ ორ შაბათს დილით ჩვენ საქმიან ნარატივის 4 ოქტომბერს ლიბერტი ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ლადო გურგენიძე კომპანია for finance-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გახდა, სადაც ნიკ ჯორდანი შეცვალა. თავის მხრივ გურგენიძის წინამორბედი ინარჩუნებს სამეთვალყურეო საბჭოს წევრობას for finance-ში. გურგენიძე კომპანიის საბჭოს წევრის სტატუსით ჯერ კიდევ ზაფხულში შეუერთდა და ვიდრე სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გახდებოდა, თითქოს მმართველობის საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარებით იყო დაკავებული ბორცში. შეგახსენებთ, რომ კომპანია for finance ევროპის უმსხვილესი და ერთ-ერთი ყველაზე მზარდი ონლაინ ცესხებელი ინსტიტუტია. იგი წარმოდგენილია მსოფლიოს 17 ქვეყანაში, მათ შორის თქვენთვის ნაცნობი ისეთი ბრენდებით, როგორიც არის Vivusi, Zaplo, SMS კრედიტი. For Finance ჯგუფის მმართველი ოფისები წარმოდგენილია რიგაში, ლონდონსა და მაიამიში. შეგახსენებთ, რომ ჯერჯერობით ლადო გურგენიძე ინარჩუნებს ასევე სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის პოზიციას ლიბერტი ბანკში, სადაც რამდენიმე კვირის წინ ცვლილებები განხორციელდა აქციონერთა შემადგენლობაში, რაზეც ეროვნულმა ბანკმა შესაბამისი დასტურიც გასცა. წარმატებები ლადოს ერთ-ერთ გამორჩეულ ბანკირს და მე დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცას გავიგებთ მისგან ხორციელ, ანუ იმედია გვექნება საშუალება, რომ მას გავესაუბროთ პირდაპირ ეთერში. ამასობაში 2 დღის წინ Deutsche Bank-მა შედარებით შემაშფოთებელი პროგნოზი გააკეთა. მათი ინფორმაციით და ანალიზით ამ მსოფლიოს კიდევ ერთი ფინანსური შოკის გადატანა მოუწევს, რომელიც იქამდე გამეორდება, ვიდრე ფინანსური ბაზრები არ დასტაბილურდება. და ამის მიზეზად Deutsche Bank-ის ანალიტიკოსები მიიჩნევენ და ასახელებენ მათ შორის ისეთ მიზეზებს, როგორც არის მაგალითად იტალია და მისი დიდი ვალი, რომელიც ქვეყანას დაუბრუნდა. საბანკო სისტემა იტალიის, რომელიც არ არის იდეალურ მდგომარეობაში და მთავრობა კი მეტწილად არაეფექტურია. სახელმწიფო ვალი იზრდება ჩინეთში, სადაც ანალიტიკოსებს მიაჩნიათ, რომ უძრავი ქონების ბაზარი შეიძლება ერთ დღეს სრულად ჩამოიშალოს. Deutsche Bank-ში აღნიშნავენ ასევე, რომ მსოფლიო ვალი გლობალური მთლიანი შიდა პროდუქტის 70%-ს აღწევს და ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია მსოფლიო ომის შემდეგ. ფაქტია, ეს შაბათ-კვირა არ იყო საუკეთესო Deutsche Bank-ის ანალიტიკოსებისთვის, რადგან ასეთი პროგნოზები დადეს, რომელზეც მუდმივად მუშაობს ბანკის შესაბამისი ანალიტიკური დეპარტამენტი. ჩვენ მივყვებით და პერიოდულად გაგაცნობთ გვარ პროგნოზებს, რომ ჩვენი დასკვნების გავაკეთოთ. მინდა გითხრათ, რომ უსაქმოდ გასულ კვირაში არც ქვეყნის მთავარი ფინანსური რეგულატორი გახდათ, მიღმა იმისა, რომ 2018 წელი ფინანსური განათლების წელიწადად იქნება გამოცხადებული. ეროვნული ბანკი მნიშვნელოვან საკანონმდებლო და მარეგულირებელ ცვლილებებს აანონსებს. ერთხელ და სამუდამოდ უნდა განსაზღვროთ თამაშის წესები, ანუ ვის აქვს უფლება და ვის როგორ შეუძლია მოსახლეობისგან, განსაკუთრებით იმ ადამიანებისგან, ვისაც რისკების შეფასება უჭირთ თანხების მოზიდვა.
რადიო კომენსარტისთვის, ეკონომისტ ლევან ქისტაურისთვის მიცემულ ინტერვიუში ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი მურთაზ გრიგორია ამბობს, რომ ის საფინანსო ორგანიზაციები, რომლებიც მოსახლეობისგან თანხების მოზიდვას ახორციელებენ, იქნება ეს დეპოზიტი ანაბარი თუ თამასუქი, მნიშვნელობა არ აქვს, აუცილებლად დაექვემდებარებიან ლიცენზირებას და ზედამხედველობას, ვინც არ იქნება ამ რეგულაციებისა და ლიცენზირების ქვეშ მოქცეული, გარკვეული პერიოდის შემდეგ მათ ასეთი საქმიანობა სამართალ დარღვევად ჩაეთვლება. სოციალურ ამავე ინტერვიუში ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ამბობს, რომ ის მიკროსაფინანსო თუ სხვა ტიპის საფინანსო ორგანიზაციები, რომლებიც მხოლოდ ცეცხლებს გასცემენ, ასეთი მკაცრი რეგულაციების ქვეშ არ მოექცევიან, რეგულაციების მოქმედების შემდეგ ჩვენ შევისწავლით საფინანსო ორგანიზაციების ხელშეკრულებებს. ამის შემდეგ შეგვეძლება მოსახლეობას უთხრათ, რომ ეს არის ბანკი, ან მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და საკრედიტო კავშირი, რომლებზეც ვრცელდება ეროვნული ბანკის რეგულაცია და მხოლოდ მათ აქვთ მოსახლეობიდან თანხების მოზიდვის უფლება. ამით ძალიან მარტივად მოხდება არაკეთილსინდისიერი მეწარმეებისა და პირების გამოვლენა, შედეგად ჩვენ გავატარებთ სერიოზულ რეფორმას და გაცილებით მეტი რწმუნება გვექნება, რომ მოსახლეობის დანაზოგები, რომლებიც განთავსებული იქნება რეგულირებულ სუბიექტებში, იქ რისკი იქნება დაყვანილი მინიმუმამდე. ის საფინანსო ორგანიზაციები კი, რომლებიც მხოლოდ ცეცხლებს გასცემენ და მოსახლეობიდან თანხებს არ იზიდავენ, მათზე ეროვნული ბანკის დამატებითი რეგულაცია არ გავრცელდება. სხვათაშორის ამავე ინტერვიუში, რომელიც ძალიან საინტერესო იყო, მურთაზ გრიგორიას მეტი სიცხადე შეაქვს ბანკების მიერ არაპროფილური აქტივების გამიჯვნის თემაში. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი აცხადებს, რომ კანონპროექტით ბანკების ზედამხედველობა საერთაშორისო პრაქტიკას უახლოვდება. აი, რაც შეეხება ბანკების აქციონერების არაპროფილური აქტივების მართვას, მურთაზ გრიგორიას მიაჩნია, რომ ეროვნული ბანკის კომპეტენციას ეს თემა მხოლოდ სცილდება და იგი ამბობს, ჩვენ ვართ ეროვნული ბანკი და რასაც ვითხოვთ პარლამენტისგან, ჩვენ საკმარის უფლებამოსილებას ვიღებთ, რომ საბანკო და საფინანსო სექტორში არსებულ რისკებს შევხედოთ და უზრუნველყოთ საფინანსო სექტორის უსაფრთხოება. მარტივად რომ ვთქვათ, ეროვნული ბანკის ერთ-ერთ ხელმძღვანელს და არც თუ უსაფუძვლოდ მიაჩნია, რომ აღნიშნული საკითხი უნდა იყოს არა მხოლოდ ეროვნული ბანკის, არამედ გაცილებით უფრო ფართო კონსენსუსის, ანუ გადაწყვეტილების მიღებდა წრე, რათა და მოდი კვლავ მურთაზ გრიგორიას ვციტირებ. ის ერთი კადრიც რო გვეჩვენებინა, მურთაზ გრიგორიას ცუდი არ იქნებოდა. ადამიანების გარკვეულ ჯგუფს მიაჩნია, რომ ბანკის აქციონერებისათვის არაპროფილური აქტივების ფლობა უნდა აიგრძალოს. ეროვნული ბანკის პოზიცია კი არის ის, რომ ეს სცილდება ეროვნული ბანკის კომპეტენციას, ეს არის მთავრობის, პარლამენტის და დაინტერესებული პირების ერთობლივი გადაწყვეტილების შედეგად მისაღები. ამაზე უნდა იმსჯელოს ყველამ, თუ რამდენად გვჭირდება განვითარების ამ ეტაპზე ასეთი აკრძალვა. ასეთი აკრძალვები უნდა განხორციელდეს ეტაპობრივად და პრინციპში ასეც ხდება. პირველი იყო მითითება კომერციული ბანკების მიმართ, რომ არაპროფილური ბიზნესიდან გასულიყვნენ და გაემიჯნათ არაპროფილური აქტივები. მეორე, ეხლა საკანონმდებლო დონეზე მოხდება ამის ასახვა და საბანკო ჯგუფის ცნების შემოღება და მესამე ეტაპი იქნება ამგვარი გადაწყვეტილების მიღება. ანუ აქციონერებისათვის აკრძალვა ამგვარი საქმიანობისა, მაგრამ ეს არ არის მარტივი საკითხი, რთულია და საჭიროა ამაზე მსჯელობა, თუ იურიდიულად რა ფორმით შეიძლება მოხდეს ეს ყველაფერი. მე იმედი მაქვს თან დიდიც, რომ თემა ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემების და სხვა მედია პროდუქტების საშუალებით გახდება მნიშვნელოვანი და საინტერესო საზოგადოებისთვის, სადაც უმრავლესობას მართლაც მიაჩნია რომ ბანკების აქციონერებს უნდა აეგრძალოთ არაპროფილური აქტივების ფლობა. მოდი ვიმსჯელოთ ამ თემაზე. ფაქტია, უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოშიც არსებობს ასეთი მოსაზრებები და ამის დასტურია პარლამენტარ ლევან კობერიძეს ინტერვიუ ამავე რადიო კომერსანტთან და საქმიანი დილას პირველ მთავარ პროდიუსერთან, სალომე სოსელიასთან, რომელსაც მხურვალე მოკითხვას უთვლი, სოციალს ლევან კობერიძესთან ერთად, რომელსაც მიაჩნია, რომ როგორც კი საბანკო სექტორი არაპროფილურ საქმიანობას იწყებს, ეს მაშინვე აფერხებს ეკონომიკას. ეს არ არის ჩვენი მოგონილი, საბანკო სფერო არის გამორჩეული, რომელსაც აქვს ბიზნესის კეთების გამორჩეული სტილი. როცა ბანკები იწყებენ არაპროფილური აქტივების ფლობას, რაც არ უნდა კეთილსინდისიერი მიზნები ჰქონდეთ, საბოლოო ჯამში მივდივართ კონკურენციის შეზღუდვასთან.
აი ყოფილი ბანკირი და დღევანდელი პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი კი თბილისობის დღესასწაულზე არაპროფილურ აქტივებზე არ საუბრობს და არც არავის შეუწუხებია ამ კითხვებით, თუმცა გასაგებად პასუხობს. როდის დასრულდება რიკოთის უღელტეხილზე ესტაკადის მონატრებული მშენებლობა და რა პოლიტიკური გეგმები აქვს. მინდა ყველა თქვენგანი დავპატიჟო 2021 წელს, როდესაც ჩვენ დავასრულებთ რიკოთის უღელტეხილის ბოლო მონაკვეთს ავტობანის. მანამდე ჩვენ უამრავი მნიშვნელოვანი საქმე გვაქვს გასაკეთებელი, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ხალხისთვის. რა თქმა უნდა, არ ვაპირებ კენჭისყრას და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ის დაპირებები, რომლებიც ჩვენ გავეცით, არის აღსასრულებელი. კომპანია Mastercard-ი კი იმ ქალაქების სიას ადგენს და წარმოგვიდგენს, სადაც უცხოელი ვიზიტორები ყველაზე მეტ თანხას ხარჯავენ. ტურისტების ხარჯების დასაცდელად კომპანიამ მსოფლიოს 132 ქალაქი შეისწავლა. კვლევის შედეგმა აჩვენა, რომ 2016 წელს ყველაზე მეტი თანხა 28.5 მილიარდი დოლარი ტურისტებმა დუბაიში დახარჯეს, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10%-ით მეტია. 2009 წლიდან კვლევაში მონაწილე 132-ვე ქალაქში საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობა 55%-ზე მეტად გაიზარდა. დუბაის ნიუ-იორკი მოჰყვა, სადაც ტურისტებმა 17 მილიარდი დოლარი დატოვეს, რაც წინა წელთან შედარებით 15%-ით მეტია. Mastercard-ის რეიტინგის მიხედვით გასულ წელს ტურისტებმა სინგაპურში 15 მილიარდ 700 მილიონი, ხოლო ბანგკოკში 14 მილიარდი დახარჯეს, რაც 2015 წელთან შედარებით 11%-ით მეტია. აღნიშნული კვლევის თანახმად პარიზში საერთაშორისო ვიზიტორებმა 12 მილიარდი დოლარი დატოვეს, იაპონიის დედაქალაქში კი 11 მილიარდ 300 მილიონი, რაც გასული წლის მაჩვენებელს 3.7%-ით აღემატება. იმავე Mastercard-ის კვლევის მიხედვით გასული წლის ყველაზე პოპულარული მიმართულებების სია ვიზიტორთა რაოდენობის მხრივ ასეთია: ბანგკოკი 2016 წლის საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობა აქ 19 მილიონს აჭარბებს, ლონდონი ასევე 19 მილიონ 60,000-ის ფარგლებშია, პარიზი 2016 წელს 15.5 მილიონი ვიზიტორის ამარა იყო, დუბაი 14 მილიონ 870,000, სინგაპური საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობა 13 მილიონ 100,000 კაცს აჭარბებდა. Mastercard-ის რეიტინგს კი აგრძელებენ ნიუ-იორკი, სეული, კუალა-ლუმპური, ტოკიო და ათეული შეკრა სტამბოლმა. ეს არ არის ერთადერთი თემები, რომელსაც დღეს საქმიანი დილა წარმოგიდგენთ შემდეგი თითქმის 3 საათის განმავლობაში. მოდი ვნახოთ საქმიანი დილის ანონსი. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად 9 ოქტომბერს საქმიანად იწყებენ შემოდგომის ლეგენდაური 2017-ის ორგანიზატორების ჯეოსელის და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენლები. ნინი ლონგურაშვილი, ვეტერინარი მარიამ ჩხიკვიშვილი და ლერი ქვარაია, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს დირექტორის მოადგილე. მოსტუმრება ამაზონ კოლეჯის დამფუძნებელი ლევან მოლაშვილი და დავით სერცვაძე, სასტუმროების ქსელის მგზავრების დამფუძნებელი. მასპინძლობთ მედიის განვითარების ფონდის მკვლევარს გიორგი რევიშვილს. უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპილოზე. სარკინიგზო მაგისტრალის მოდერნიზაციის პროექტის გამო ზესტაფონის რაიონის სოფელ ძირულაში 5 მესაკუთრეს უძრავ ქონებას ჩამოართმევენ. შვეიცარულ-ქართული კომპანია ბლაუნშტაინ საქართველოს სოფელ სხვავაში 60 მსხვილფეხა პირუტყვზე გათვლილ თანამედროვე სტანდარტის ფერმას ააშენებს. ქართული კომპანიები სავაჭრო გამოფენა ანუგა 2017-ში 16 კომპანია ევროპაში ყველაზე მსხვილ გამოფენაზე ევროპელ პარტნიორებს ეძებს. და არც ეს არ არის სრული ჩამონათვალი საქმიან დილაში მომზადებული საინფორმაციო ნაწილისა, რომელიც ტრადიციულად ორ ნაწილად იქნება წარმოდგენილი და დილის 8 საათის პირველ
ასე ვთქვათ, კოლაჟს საინფორმაციო სიახლეებისა ბიზნესსა და ეკონომიკაში ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ ანა დილა მშვიდობის როგორ გრძნობ თავს? დილა მშვიდობის გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და რა თქმა უნდა ბედნიერულ შაბათს და მთელ კვირაულს უსურვებ. ჩვენ კი წინ ბიზნეს სიახლეები გველოდება, ხო რა თქმა უნდა ჯანმრთელობას უსურვებ კიდე ყველას ეს მნიშვნელოვანია საშემოდგომო სეზონზე და იმ სიცივეების ფონზე, რომელიც ამ დროისათვის არის. ბიზნეს სიახლეები გველოდება და სულ რამდენიმე წამში. სარკინიგზო მაგისტრალის მოდერნიზაციის პროექტის გამო ზესტაფონის რაიონის სოფელ ძირულაში 5 მესაკუთრეს უძრავ ქონებას ჩამოართმევენ. მთავრობამ საქართველოს რკინიგზას ქონების ექსპროპრიაციის უფლება უკვე მიანიჭა. საუბარი ერთი ოჯახის კუთვნილ მიწის ნაკვეთზე ჯამში 3872 კვადრატულ ფართობზე. წინასწარ როგორც ცნობილია, საქართველოს რკინიგზა თბილისი-მახინჯაურის მთავარი სარკინიგზო მაგისტრალის მოდერნიზაციის პროექტს ახორციელებს, რომლის ფარგლებშიც 6 სარკინიგზო გვირაბის მშენებლობაა გეგმილი, საიდანაც უკვე დასრულებულია 3. რკინიგზის მოდერნიზების შედეგად გამტარუნარიანობის გაზრდა, მგზავრობის დროის შემცირება, მაგისტრალის საოპერაციო პირობების გაუმჯობესებაა დაგეგმილი. კომპანია ჰერბიაკი გაფართოებას გეგმავს. დაგეგმილია ბოსტნეულის გადამამუშავებელი საწარმოს და სასათბურე მეურნეობის შექმნა, რაშიც არანაკლებ 1,315,000 ლარის ინვესტიცია ჩაიდება. ამ პირობით ჰერბიას მთავრობამ პროგრამა აწარმოა საქართველოს ფარგლებში წყალტუბოში 25,536 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და შენობა ნაგებობა გადასცა. შვეიცარულ-ქართული კომპანია ბლაუნშტაინ საქართველო კი რაჭის რეგიონში ადგილობრივ ფერმერებთან თანამშრომლობას განაგრძობს და მეცხოველეობის განვითარების პროექტის ფარგლებში ამბროლაურის რაიონის მაღალმთიან სოფელში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ფერმა აშენდება, რომელიც 60 მსხვილფეხა რქოსან პირუტყუზე იქნება გათვლილი. ფერმის ასაშენებლად 95,000 ლარის ინვესტიციაა დაგეგმილი. პროექტის მხარდასაჭერად კი სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ ადგილობრივ ფერმერს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი 25 წლიანი იჯარით გადასცა. სენაკის მუნიციპალიტეტის სოფლებში ზანესა და ექში მოსახლეობა აზიური ფაროსანას წინააღმდეგ საბრძოლველად დამატებითი ავიაციის ჩართვას ამ დრომდე ითხოვს. ისინი ამბობენ, რომ დამატებითი ძალების გამოყენება აუცილებელია, რადგან შეწამვლის სამუშაოების შემდეგ ვითარება არ შეცვლილა და მწერმა მათ საცხოვრებელ სახლებში შეაღწია. თავის მხრივ სურსათის ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ, რომ შეწამვლის სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს და მოსახლეობას მოუწოდებენ მექანიკური მეთოდების გამოყენებისაგან თავი შეიკავონ. პროგრამის დანერგი მომავალი ფარგლებში გაშენებულ ბაღებში პირველი მოსავლის აღება დაიწყო. ქართულმა ბაღმა პროექტის დანერგი მომავალი ახალი ხეხილის ბაღი 2015 წელს გააშენა. კომპანიამ 10 ჰექტარზე ვაშლის ბაღის გაშენებისთვის და სარწყავი სისტემის მოწყობისათვის 98,730 ლარის სახელმწიფო დაფინანსება მიიღო, საიდანაც 80,000 ლარზე ოდნავ მეტი ენერგიებისათვის, ხოლო 18,650 ლარი წვეთოვანი სისტემის მოწყობისთვის იყო განკუთვნილი. კომპანიამ კუთვნილ ფართობზე 4 სხვადასხვა ჯიშის ბაღი გააშენა და წელს პირველი მოსავლის სახით 15 ტონა ვაშლია. მოსავლის აღების პროცესს კი შიდა ქართლში სოფლის მეურნეობის მინისტრი და თავად შიდა ქართლის გუბერნატორი დაესწრნენ. გორში ხორცის და თევზის გადამამუშავებელი ახალი საწარმო გაიხსნა. ბატონომ თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი საწარმოა, სადაც 30 ადამიანია დასაქმებული და წლიურად 300 ტონა სხვადასხვა სახის სასურსათო პროდუქცია იწარმოება. საწარმო სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ამოქმედებული ჯამურად 499,823 ამერიკული დოლარის ინვესტიციაა განხორციელებული, საიდანაც 184,000 დოლარი გრანტია, ხოლო 230,000
$500 შეღავათიანი აგროკრედიტი. სახელმწიფოს მხრიდან ფინანსურმა მხარდაჭერა მეწარმეებს დამატებითი ბიძგი მისცა წარმოების განვითარება გაფართოებისათვის 2013 წლიდან სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს სხვადასხვა პროექტის დახმარებით საწარმოების შექმნის მიზნით და ამ პროექტის ფარგლებში კი სესხები გაიცემა როგორც ახალი საწარმოების შექმნისთვის, ისე უკვე არსებულის გაფართოებისათვის. ამ ეტაპზე კი პროექტის ფარგლებში დაფინანსებულია 750-ზე მეტი მოქმედი და 162 ახალი საწარმო. ქართული კომპანიები ევროპაში პარტნიორების მოძიებას გეგმავენ. ამ მიზნით 16 ქართული კომპანია ყველაზე მსხვილ სავაჭრო გამოფენა ანუგაურ 2017-ში იღებს მონაწილეობას, რომელიც 7-დან 11 ოქტომბრის ჩათვლით გერმანიის ქალაქ კიოლნში იმართება. გამოფენაზე კომპანიების წასვლა სააგენტო საწარმოო საქართველოში მხარდაჭერით მოხდა. სავაჭრო გამოფენის ფარგლებში კი ქართული სასმელი და საკვები პროდუქციის 2 ქართული სტენდი გაკეთდება, სადაც 16 ქართული კომპანია გამოიფინება. ისევ აწარმოეს საქართველოში პროგრამის ნაწილზე უნდა ვისაუბროთ. ამ შემთხვევაში გადაიღეს საქართველოს ფარგლებში ახალი ფილმის გადაღებები მიმდინარეობს. მამიკოს გოგო, ასე ქვია მხატვრული ჟანრის ფილმს, რომელზეც ქართული საპროდიუსერო კომპანია სარკე სტუდია მუშაობს. ფილმის რეჟისორი კი ბრიტანელი რეჟისორი ჯულიად რიცარდსია, რომელსაც ისეთ ცნობილ ფილმებზე აქვს დამუშავარი, როგორიც არის Queen Scarface და Darklands. ფილმის გადაღებები ოქტომბრის შუა რიცხვებამდე უნდა გაგრძელდეს და ამ პროცესში 200-ზე მეტი ადამიანი იქნება გადაღებისას დასაქმებული. ქართულ და უცხოელ მსახიობებთან ერთად კი ფილმის ერთ-ერთ მთავარ როლს ჰოლივუდის ცნობილი მსახიობი კოსტას მადილორი ითამაშებს. პროექტის ქალაქი ბიბლიოთეკა ფარგლებში ქუთაისში ელექტრონული ბიბლიოთეკები დამონტაჟდა. ელექტრონული ბიბლიოთეკების კონსტრუქციების დამზადების და ქუთაისის მასშტაბის განთავსების სამუშაოებისათვის მერიამ 25,000 ლარი გამოყო. ტენდერის ფარგლებში ქუჩებში მცირე და დიდი ზომის კონსტრუქციები გათავსდება. კონსტრუქციები მწერლების სახელობის ქუჩებზე იქნება, ხოლო დიდი კონსტრუქციები ბაღებსა და სკვერებში. პროექტის მიზანია ქუთაისში საგანმანათლებლო ლიტერატურული პროექტის ქალაქი ბიბლიოთეკის ფარგლებში, მწერლების სახელობის ქუჩებზე და რეკრეაციულ ადგილებში, სკვერებში, ბაღებში ორიგინალური კონსტრუქციები იყოს ელექტრონული QR ბიბლიოთეკების დამონტაჟებით, რომელზეც ქუჩის მანიშნებლებთან ერთად ელექტრონული წიგნები და მათზე დაბეჭდილი QR კოდის საშუალებით ქალაქის მკვიდრისათვის შესაძლებლობა იქნება, რომ უფასოდ წაიკითხონ წიგნები და შესაბამისად საჩუქრად ჩამოთვლითონ ისინი. ბათუმში ფიროსმანის ქუჩაზე რეალ პალასის ოფის და სამშენებლო კომპანიის დამფუძნებლები ჯუბერ ზოიძე და ალექსანდრე ხიმშიაშვილი დაჭრეს. აჭარის ტელევიზიამ თვითმხილველების ინფორმაციაზე დაყრდნობით იუწყება, რომ დაჭრაში ეჭვმიტანილი ხიმშიაშვილის ძმა რამაზ ხიმშიაშვილია. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ კი კლინიკაში გადაიყვანა დაჭრილები. რეფერალურ საავადმყოფოში თავის მხრივ აღნიშნავდნენ, რომ ორივე პაციენტ ჭრილობები ცეცხლსასროლი იარაღით ჰქონდა მიყენებული. შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ საკითხთან დაკავშირებით კი აღნიშნავს, რომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლით დაიწყო, რაც ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს. ფიროსმანის ქუჩაზე მომხდარ შემთხვევასთან დაკავშირებით კი ერთი პირია დაკავებული. ცოტა უცნაური გადასვლით, მაგრამ მაინც საერთაშორისო ამბებს შეუერთდებით. საავტომობილო კონცერნი Ford Motor ხარჯების 14 მილიარდი დოლარით შემცირებას აპირებს. როიტერი აღნიშნავს, რომ გეგმა მომდევნო 5 წლის განმავლობაში უნდა შესრულდეს. კომპანიის გენერალური დირექტორის განცხადებით, ხარჯების შემცირების ფარგლებში 10 მილიარდი მატერიალურ დანახარჯებში დაიზოგება, კიდევ 4 მილიარდი საინჟინრო სამუშაოებზე. Ford-ის გენერალური დირექტორის განცხადებით, კომპანია გეგმავს, რომ ფოკუსში გადაიტანოს სედანების და შიდა წვის ძრავისაგან სატვირთოების ელექტროავტომობილების და ჰიბრიდული ავტომობილების განვითარებაზე გეგმები. აი რა გეგმები აქვს საქართველოს ამასთან დაკავშირებით ჯერ არ ვიცით, იმედია რაიმე სიახლე გვექნება, რომელიმე ავტოწარმოებელთან დაკავშირებით, მით უმეტეს არსებობდა ინფორმაციები, რომ ჩინური კომპანიები გამოთქვამდნენ დაინტერესებას. თუმცა სანამ აქამდე მივალთ, ახლა წინ საავტო მიმოხილვა გველოდება, რომელსაც გიორგი გაგვაცნობს.
ეროვნული ბანკის პარასკევის ვაჭრობის შედეგად დოლარი 2 ლარი და 47 თეთრი ღირს გაუფასურებულია ევრო 2 ლარი და 90 თეთრი დაგჭირდებათ ევრო შესაძენად 1.1 თეთრი შეადგინა ევროს ცვლილებამ გაუფასურდა თურქული ლირა 68 თეთრამდე და ასევე ფუნტ სტერლინგი იგი 3 ლარი და 2 თეთრი ეღირება. აქვე მივაყოლებ მაშინ ამბებს სავალუტო რეზერვების შესახებ, რომელიც გაზრდილია. 1 ოქტომბრისთვის სარეზერვო აქტივების მოცულობამ $3 მილიარდს გადააჭარბა, რაც 2013 წლის 30 ნოემბრიდან მოყოლებული რეკორდული მაჩვენებელია. ბოლო ერთ თვეში ეროვნული ბანკის სარეზერვო აქტივები 109.800.000-ით შეივსო და ეს წლიური ზრდა კი 166 მილიონზე მეტია. გაზრდილია სავალუტო რეზერვებიც, რომლის აქ მატება 112 მილიონი, რომლის მთლიანი მოცულობა 2.821 მილიონია. სესხების სპეციალური უფლებები აქ საუბარია SDR-ზე $203 მილიონ აჭარბებს, სარეზერვო პოზიცია სავალუტო ფონდში კი $14,100 გახლავთ. გერგი ერთ ამბავს მეც დავამატებ შეინებართვის წლის ბოლოდან ყვითელი 50 თეთრიანები მიმოქცევაში რომ აღარ იქნება ეს გასული კვირიდან უკვე ვამცნეთ ჩვენ მაყურებელს ამაგიეროდ ეროვნული ბანკისგან გავიგეთ ისიც რომ გაგრძელდა 95 და 99 წლების გამოშვებული ლარის კუპიურების მიმოქცევის ვადა. ამ წლებში გამოშვებული ლარის ძველი ბანკნოტების ამოღება 2018 წლიდან უნდა დაწყებულიყო, რადგან ყველა ნომინალის ბანკნოტის მიმოქცევის ვადა სწორედ 2017 წლის ბოლომდე იყო განსაზღვრული. და როგორც ირკვევა ვადამ სების საბჭოს გადაწყვეტილებით 2021 წლის ბოლომდე გადაიწია. ამ ვადის დადგომის შემდეგ კი კუპიურების გამოცვლა ეროვნული ბანკის მეშვეობით მოხდება. ხო, ახალდაბეჭდილი და ძველი ბანკნოტებით ჯერ ისევ ერთნაირი ღირებულებით და ფასით 2016 წელს დოლართან მიმართებაში ჯამში რომ გადავხედოთ სტატისტიკას ლარი დოლართან მიმართებაში 10.4%-ით გაუფასურდა 2018 წლის ბიუჯეტის პროექტში კი აღნიშნულია რომ გაუფასურება გამოწვეულია ერთის მხრივ დოლარის გამყარებით, ხოლო მეორეს მხრივ რუსეთში და რუსეთის ეკონომიკასთან მჭიდროდ დაკავშირებული ეკონომიკის ქვეყნებში ეკონომიკური კრიზისებით აღნიშნულ პერიოდში ლარი ევროსთან მიმართებაში 6.9%-ით გაუფასურდა, ხოლო ლარის ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი, რაც წარმოადგენს ლარის საშუალო კურსს, სავაჭრო პარტნიორების კურსებთან მიმართებაში გაუფასურებული გახლავთ 3.7%-ით. 2017 წლის 8 თვეში ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში ჯამში 8.2%-ით გამყარდა და 2.53 ლარი შეადგინა, ანუ 2 ლარი და 53 თეთრი $1-ზე, ხოლო ლარის ევროსთან გაუფასურებამ კი 3% ზოდნავ გადააჭარბა. ლარის ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი, რაც წარმოადგენს ლარის საშუალო კურსს პარტნიორებთან კურსს, გამყარდა 2.7%-ით. 2017 წლის სექტემბერში წინა თვესთან, ანუ აგვისტოსთან შედარებით, ეროვნული ბანკის უცხოური სავალუტო რეზერვები 112 მილიონი $-ით გაიზარდა, როგორც მოგახსენებთ, ეს ზრდა 4.1%-იანია. ბოლო ერთ წელიწადში ჯამში უცხოური ვალუტის რეზერვები $166 მილიონი არის გაზრდილი, ანუ 6.3%-ით და 2013 წლის ოქტომბრის ბოლოდან თუ გადავითვლით 2017 წლის სექტემბრის ჩათვლით აღმოჩნდება რომ სავალუტო რეზერვები $66 მილიონი არის შემცირებული, ანუ 2.3%-ით. 2017 წლის 30 სექტემბრის მდგომარეობით კი უცხოური ვალუტის ოფიციალურმა რეზერვებმა $2.8 მილიონი შეადგინა, საიდანაც დაახლოებით $1.983 მილიონი ფასია ქაღალდებშია გათავსებული, ხოლო $738 მილიონი კი ნაღდი უცხოური ვალუტა და დეპოზიტებია. ნავთობის ბაზარსაც გადავხედოთ, ბარემ დილა ადრიან, მით უმეტეს ბაზარზე სამი მნიშვნელოვანი მოთამაშის შეხვედრა შედგა, გულისხმობ რუსეთს, საუდის არაბეთს და ვენესუელას. შეხვედრის შედეგი ასეთი იყო, ნავთობის ფასმა, აი ამ სამეულის შემხედვარე $47-ზე ავარდა ბარელთან დაკავშირებით. სხვათა შეგახსენებთ, რომ საუდის არაბეთის მონარქის პირველი ვიზიტი არის რუსეთის ფედერაციაში, როცა იგი რუსეთის ხელმძღვანელს არავის ტერიტორიაზე შეხვდა. მოკლედ, ამათ შემხედვარე ბაზარმა ეგრეთ ისიერად გასცა
რეაგირება და თავის დროზე ეს ყველაფერი $47-ზე ავარდა. მე ვთვლი, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიყოთ საქმის კურსში ამ შეხვედრებისას მიღებული გადაწყვეტილებების და მოდი გადავხედოთ რაც ხდება. ხელი მოეწერა ერთდროულად 14 დოკუმენტს პრაქტიკულად ყველა სამინისტროს თანამშრომლობისთვის. შეიქმნება ერთიანი ნავთობის მილიარდიანი ფონდი და ასევე ამას დაემატება $3 მილიარდი მოცულობის გარიგებები. და ასევე შედგება თანამშრომლობა მონოპოლისტებს საუდი არამკოს გაზპრომს, გაზპრომ ნავთობს, სიბორუმსა და ლუკოილს შორის. საუდის არაბეთის ენერგეტიკის მინისტრმა ასევე განაცხადა, რომ შეერთებული შტატების მხრიდან მოპოვების ზრდა თლად რეალობა არ არის, ბაზარი ამ ყველაფრის დამჯერებელი ნაკლებად იქნება. ენერგეტიკის მინისტრი და ნოვაკი შეთანხმდნენ, რომ ბაზარზე ბალანსის მოსაძებნად იქამდე გაგრძელდება ხელოვნური ჩარევები, სანამ ფასი ნავთობზე დაახლოებით $60-70 არ გახდება. ეს არის ჯამში ვენესუელის, საუდის არაბეთის და რუსეთის ლიდერების მიზანიც და შეხვედრის მიზეზიც, რომ ნავთობის ფასი $60-70-ზე დაკორექტდეს. კარგი, ნახოთ როგორ გამართლდება მათი პროგნოზები. მანამდე მოდი გადავხედოთ ჩვენთვის მიმდინარე უფრო მნიშვნელოვან პროგნოზს, როგორი ამინდი გველის დღეს, ამას ანა მოგვახსენებს გარემოს ეროვნულ სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. შედარებით თბილა, თუ გასული კვირის პრაქტიკას გავითვალისწინებთ, გარემოს ეროვნული სააგენტო კი იტყობინება, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასებით და მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტესად უნალექოთ და იქროლებს დასავლეთის ქარი. სოხუმში 24 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში მცირე წვიმაა მოსალოდნელი და 22 გრადუსია ნავარაუდევი. ისევ როგორც ქობულეთში, თუმცა აქ 21 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ქუთაისში 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ზუგდიდში 24 გრადუსს და მცირე წვიმაა მოსალოდნელი, ოზურგეთში კი 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ონშიც 24 გრადუსი იქნება, გორში 23 გრადუსი დაფიქსირდება და ცხინვალში 22 გრადუსი. მარნეულში 26 გრადუსია მოსალოდნელი, რუსთავში 27, ახალციხეში 23 გრადუსი იქნება, ბორჯომშიც 23 გრადუსი დაფიქსირდება და ბაკურიანში 19 გრადუსი. ახალქალაქში 18 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 15, თელავში 26 გრადუსი იქნება და რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თუმცა უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე, იქროლებს მხოლოდ დასავლეთის მიმართულების ქარი და როგორც ამბობენ, არც ისე ძლიერად, ჰაერის ტემპერატურა კი 25 გრადუსი იქნება მაქსიმუმ. ამით გვიწყობს აიმისოთ, რომ საქმიანად და შემართებით შევბეროთ მთელი კვირა. ორშაბათია, დედაქალაქში და სრულად საქართველოში ცხრის ნახევარი სრულდება. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, პირველი ზრუნავს უკვე თავის შემოსავლებზე ამ სარეკლამო ბლოკით. იგივეს გირჩევთ თქვენ დროებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით და თან საშემოდგომო ლეგენდების დროით, სანამ სარაჯიშვილების საგვარეულო მამული მომავალი ლეგენდის დაბადების ადგილად იქცევა დრო 15 ოქტომბრამდეა, წელს უკვე მე-9 სურვილის შემთხვევაში მთელი საქართველოდან ყველა საფეხურის სტუდენტები შემოდგომის გამარჯვებული ლეგენდის ავტორობისთვის იბრძოლებენ. მაროშენი სწორედ წელს მასპინძელი სტუდენტური ლიტერატურული კონკურსისა, რომელიც ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და კომპანია ჯეოსელის ერთობლივი პროექტია. უცვლელი წესები და უცვლად ახალი აღმოჩენების მოლოდინში მყოფი ორგანიზატორები უკვე ჩვენ სტუდიაში არიან. ნინო კალანდია, TSO-ს პროექტების მენეჯერი, ასევე ჩვენთან ერთად არის მაკალ დაკონენი, მწერალი, იგი ჟიურის წევრი გახლავთ, სხვა კიდევ 4 მწერალთან ერთად, ამაზეც ოდნავ მოგვიანებით და რა თქმა უნდა ვაგო კვაჩახია, ჯეოსელის სოციალური მედიის მენეჯერი და უცვლელი პარტნიორი ამ პროექტისა. მე მაქსიმალურად შევეცადე ჩვენი სტუმრები ადრიანი დილის კვალობაზე გამეხურებინა სხვადასხვა თემებით და ეხლა უკვე გადავალთ ამ თემას. ნინო, მაროშენი წარმოდგენა არ მქონდა ამ ადგილზე, ვიდრე არ შევესწარი თქვენი და ვაკოს საუბარს. ანუ უკვე მე ვიცი, რომ
ძალიან საინტერესო, არა ლეგენდა, არამედ ნამდვილი ამბავი ახლავს ამ ისტორიას, რომელიც დავით სარაჯიშვილის სახელს უკავშირდება. თუ შეიძლება რომ ამით დავიწყოთ. მოგესალმებით პირველ რიგში. ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, ეს არის სარაჯიშვილების მამული ბაკურციხეში და დავით სარაჯიშვილმა თავის ძმისშვილს მაროს აჩუქა ეს მამული თავის დროზე. და უთხრა რომ აი მარო შენია ეს ვენახებიო და მას შემდეგ შერჩა ესეთი ძალიან ეგზოტიკური სახელი რომელიც მართალი ხარ ცოტა ფრანგულადაც იღებს ცოტა უფრანგული მაროშენი შესაბამისად წელს მაროშენი იქნება შემოდგომის ლეგენდის მასპინძელი სამი დაუვიწყარი დღეელის ყველა მონაწილეს უბრალოდ 10 ფინალისტს რომელსაც შეარჩევს ჟიური ეს 10 ფინალისტი ორგანიზატორები და ჟიურის წევრები გადავინაცვლებთ მაროშენში და 3 დღის განმავლობაში უკვე იქ მოხდება იმპროვიზაციულ ტურზე ახალი ნაშრომების შექმნა და სანამ მივallt ფინალის ნაწილამდე, როცა თემა ხდება ხოლმე ცნობილი განსაკუთრებული ინტრიგა, რა სათაურით ეკნებათ მონაწილეებს მიცემული დავალება, რაზე უნდა დაწერონ ახალი ლეგენდა. მანამდე კითხავთ მცირე საორგანიზაციო ნაწილზე, რაც არც ისე ვთქვათ ლამაზად გამოიყურება იმ ფონზე, რაც ზოგადად ამ კონკურსს კავშირდება, მაგრამ მაინც მე ვახსენე, რომ ყველა შეუძლია, ყველა საფეხურის სტუდენტს შეუძლია მონაწილეობის მიღება. უფრო რო ჩავშალოთ ეს ნაწილი, როგორ უნდა მიიღონ მონაწილეობა, ვისთვის არის განკუთვნილი და რა არის აუცილებელი იმისათვის, რომ რაიმე სახის კრიტერიუმებს ხო არ უნდა ვაკმაყოფილებდეთ, რომ მივიღოთ მონაწილეობა სრულად. თავარი კრიტერიუმი ეს არის, რომ უნდა იყოთ სტუდენტი და უნდა გიყვარდეთ ლიტერატურა. ყველას ვისაც უყვარს ლიტერატურა და უყვარს წერა, შეუძლია მონაწილეობის მიღება, თქვენ მართალი ხართ, სამივე საგანმანათლებლო საფეხურიდან შეიძლება იყოს მონაწილე, ასევე რაც თავარია საქართველოს მთელი მასშტაბით შეუძლია მიიღოს სტუდენტმა მონაწილეობა ყველა რეგიონს. იმისა რომ თანაორგანიზატორი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტია ყველა სტუდენტს შეუძლია. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის იყო პირველი 2 წელი, ანუ მხოლოდ ამ უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, შემდეგ უკვე გავაფართოვეთ, იმიტომ რომ ინტერესი იყო ძალიან მაღალი და 3 წლის წინ უკვე რეგიონებზეც გავედით, ანუ წელსაც მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა ზუსტად დილით გადავამოწმე საკონკურსო ელფოსტა და შემოსულია 178 ნაშრომი უკვე ამ ეტაპზე, რაც რეკორდული მაჩვენებელია, იმიტომ რომ ზოგადად ყოველთვის ბოლო კვირას შემოდის ყველაზე მეტი ნაშრომი და საშუალოდ 500 ნაშრომი, 500-დან 600. თავად კონკურსი რამდენი წელიწადია უკვე იმასთან? მე-9 წელიწადია. შემდეგ წელს ვიქნებით იუბილარები, გვექნება 10 წლის იუბილე. რაც შეეხება კიდევ ძალიან მნიშვნელოვან საორგანიზაციო საკითხთან დეტალებს, ეს არის რომ 2 ეტაპად მიმდინარეობს. პირველ ტურში უნდა გადმოაგზავნონ თავიანთი ნაშრომები ნებისმიერი ფორმატის, რომელიც აქვთ, უნდა იყოს რაც თავარია პროზა სამწუხაროდ პოეზიასთან ჯერჯერობით ვერ, მაგრამ ნუ იმედი მაქვს რომ მე ნელ-ნელა გავფართოვდებით. ხო, ამ მიმართულებითაც. შემდეგ უკვე ჟიური გადაარჩევს 10 ფინალისტს და 10 ფინალისტს უკვე მივცემთ დავალებას იქ კახეთში, ამაზე იზრუნებენ ჟიურის წევრები და უკვე იქ შექმნიან. პირველი გამოცდილებაა ჟიურიში ყოფნისა. არა, 8 წელია უკვე ჟიურის წევრი ვარ, მუდმივი წევრი ვარ. 3 მუდმივი წევრი ყავს ჩვენ, დავთო ტურაშვილი, თეონა დოლენჯაშვილი და მე. და ყოველწლიურად ჟიურის მუდმივი წევრის სტატუსი, ხო? დაარჩენები გვემატებიან. ერთი ის ორიგინალური ფორმატი აქვს ამ კონკურს, რომ წინა წლის გამარჯვებული სტუდენტი პირველ ადგილზე გასული ყოველთვის ხდება ჟიურის წევრი და მას საშუალება ეძლევა ჩაიხედოს შიდა შემთხვევაშია, ხო, ეხლა? შემთხვევაში ბექა შარშან სხვა გვყავდა და ასე შემდეგ. მათ საშუალება ეძლევა ჩაიხედოს შიდა სამზარეულოში და დარჩენი ყავს ასევე მოწვეული წევრი. როგორია შიდა სამზარეულო? გაგვიმხილე ყველაზე გამჭვირვალე ჟიური ყავს, შემიძლია ვთქვა ეს ჩვენი პროექტი საამაყოდ, იმიტომ რომ ჩვენ უშუალო კონტაქტში ვართ ბავშვებთან, ახალგაზრდებთან, ერთად მივდივართ, არაფერი დაფარული არ არის. აი ეს გამარჯვებულიც ხედავს როგორ ხდება მე გადარჩევა, მსჯელობა და ასე შემდეგ. ანუ არ არის ესე რომ აი ჟიური ცალკეა, მონაწილეები ცალკე არიან, მე არ არის ცნობილი ჩვენი გადაწყვეტილებები, რაზე ვისაუბრეთ, რაზე ვიმსჯელეთ და ჩვენი კონტაქტი შემდგომშიც გრძელდება, უკვე მე პირადად კონტაქტი მაქვს ხოლმე ამ ახალგაზრდებთან, რომლებიც განსაკუთრებულად კარგად წერენ, შუამდგომლობ ხოლმე ლიტერატურულ პერიოდიკასთან, უფრო მეტად ჩვენთან თანამშრომლობს არელი და ლიტერატურული გაზეთი და მათ საშუალება ეძლევა მერეც გააგრძელონ ეს წერა და დაბეჭდონ თავიანთი. აკა ნინურაძეც საუბრობდა, წამოვიდა ხო ნაკადები ინტერესიდან გამომდინარე სხვა სასწავლებლებიდან, აი ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ
მაქსიმალურად აღარება მოხდეს. ნამდვილად ასეა გიორგი, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი სტუდენტი მონაწილეობს ბოლო წლებში, აი შემოსული ნაწარმოების ხარისხზეც აისახება, ხო, ანუ კონკურენცია ძლიერდება, რაც მეტი სტუდენტი მოდის, მით მეტია კონკურენცია და ეს საბოლოოდ აისახება იმ პროდუქტზე, რომელსაც აი კომპანია ჯეოსელი და თესეო საბოლოოდ გამოსცემს. ჩვენ ყოველწლიურად გამოვცემთ წიგნს, სადაც შედის რა თქმა უნდა, სადაც შედის ეს ნაწარმოებები და წარმოიდგინეთ, ახლა რამხელა სიხარულია იმ სტუდენტისთვის, რომელსაც სურს რომ საკუთარი შესაძლებლობები გამოსცადოს, ნახულობს, დაბეჭდილს თავის ნაშრომს. ეს რა თქმა უნდა არ არის პრეტენზიული გამოცემა, ან განაცხადი იმაზე, რომ ეს არის მაღალმხატვრული ლიტერატურული ნაწარმოებები, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის მათი მცდელობა, პირველი მცდელობა, პირველი ნაბიჯები. თუმცა ჩვენივე პროექტის სასახელოდ უნდა ითქვას ის, რომ აი ვინც ადევნებს თვალყურს თანამედროვე ქართულ ლიტერატურას, ჩვენგან ლეგენდიდან წამოვიდა ბევრი ძალიან კარგი თანამედროვე მწერალი. მარიამ ბექაური, ива ფეზუაშვილი, ანიკა მექანიკური, არ გამორჩევს ახლა ვინმე. ხო, აი ბოლოს სიახლე გვაქვს, რომ საბას ლაურეატი გახდა, ჩვენი საბას გამარჯვებული გახდა დებიუტში, ზუსტად ჩვენი ლეგენდის მონაწილე, შარშან წინდელი მონაწილე, ეს არის ზურა აბაშიძე. ანუ წარმატება იზომება შედეგებით და ზუსტად აი ეს შედეგები გვაქვს, რომ ჩვენი მონაწილეების ნაშრომების მიხედვით იდგმება ფილმები, სპექტაკლები, იღებენ ფილმებს, დრამის სპექტაკლებს და რა თქმა უნდა, ანუ გამოსცემენ წიგნებს ეს მონაწილეები და ეს უკვე ძალიან დიდი ერთგვარი ტრამპლინია შემოდგომის ლეგენდა იმისთვის, რომ თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში თავი დაიმკვიდროს. მახსოვს ნამდვილად, როცა უნივერსიტეტში პირველად შემოდგომის ლეგენდასთან დაკავშირებით განცხადებები გამოეკრა, რამდენად იყო ეს საინტერესო ინტრიგა, მაგრამ პირველი წლის შემდეგ რამდენად კიდევ უფრო აქტიური იყო უნივერსიტეტში ჩემი მეგობრების ნაწილი. მე მაინტერესებს ჯეოსელის დაინტერესება რა იყო, რომელიც პირველივე დღეებიდან იყო აქტიურად ჩართული და წლევანდელი მოლოდინები როგორი გაქვთ? ანუ თქვენი ბენეფიტები მაინტერესებს. სანამ მაგას გადავალ, დავამატებ, რომ ლეგენდის ყველა მონაწილე ან ფინალისტი რომ თავდება ხოლმე ეს კონკურსი, რაც ნადირობა წდება ამ ადამიანებზე, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა სარეკლამო სააგენტო ან დიდ კომპანიებს უჩნდებათ სურვილი, რომ ეს ადამიანები წაიყვანონ თავიანთ კომპანიებში კოპირაითერებად. ეს სამნიშნავია, იმიტომ რომ უყურებ ამ ადამიანებს სუაიმ ხდება სხვადასხვა დიდ კარგ კომპანიებში კოპირაითერებად. რაც შეეხება ჩვენ ინტერესს სტუდენტები და განათლება ჯეოსელის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ. გვაქვს ჯეოსელ ჰაბი, სადაც მუდმივად ტარდება საინტერესო შეხვედრები, გვაქვს ჯეოსელის ლაბორატორია ინოვაციების, სადაც პროფესიული და ნახევრად პროფესიული კურსების გავა შეუძლია სტუდენტებს და ამ კონკურსის თავი იდეა. ფორბი პლატფორმა, რომელიც პარასკევს ჩაუშვით. გორგიცად ექცო და მოგვიანებით. და ეგ ისე. დიახ, გადაცემის ნაწილში. კი. სიუჟეტიც გვექნება. არა, რასაც. უბრალოდ ჯეოსელი ჩვენი პარტნიორიც არის და ამიტომ შევეცადეთ, ეხლა რომ შევეხიდეთ მაგასთან ინოს. კი. ანუ იმის თქმა მსურს, რომ ლეგენდის თავი მესიჯი რაც არის და მიზანი რაც არის ეს ძალიან მოგწონს და ძალიან გვიხარია, რომ პირველივე წლიდან ამ კონკურსის მეგობრები ვართ და ერთად ვატარებთ ეს ძალიან მაგარ კონკურსს. ხო, მე უნდა ვაღიარო, რომ მარუშენის არაჩვეულებრივი ისტორიის მსგავსად არ ვიცოდი ჩვენი პარტნიორების 9 წლიანი ჩართულობის შესახებ, ეს საამაყო 9 წელი არის. დარწმუნებული ვარ ჯეოსელისთვის, რომელმაც პარასკევს ძალიან მაგარი ღონისძიება გამართა King David-ში. ეს სრულად ახალი პლატფორმა ჩვენთვის არ არის ახალი პლატფორმა, მაგრამ საზოგადოებისთვის B4B პლატფორმა და მე წარმატება მინდა ვაკო ამ მიმართულებითაც გისურვოთ. არ შეეშვებით. დარწმუნებული ვარ ამ ტრადიციას და ბოლომდე გაყვებით თესეოს აი ამ ინიციატივას. შახან 9 წელიწადი რაღაც საკრალურია ეს 9 წელიწადი, ხო? თქვენი ჩართულობა მხოლოდ ფინანსური მხარდაჭერით რა რითი შემოიფარგლება? თქვენი ბენეფიტები გასაგებია. რაც არის, ხო, გულწრფელად რო გითხრათ, რაც არ გვაქვს ისეთი აქმა, რომ რაღაცა კონკურსი. ერთად მოდიხართ, ხო? ეგ ყველაზე მაგარი. დავამატებდი ძირითადი კონკურსის შემდეგ ძალიან ბევრი ეს წლები დაგროვდა, რაც ძალიან ბევრი მესიჯი მოდიოდა კომენტარი, რომ აი მე არ ვარ სტუდენტი და თუ შეიძლება მონაწილეობა მივიღო. ან მე არ ვარ საქართველოში და თუ არსებობს რაიმე გზა, რომ ამაში ჩავერთო და ამიტომ დავამატეთ უკვე მესამე წელია თუ არ ვცდები, ონლაინ, ანუ ძირითადი კონკურსის პარალელურად გვაქვს ონლაინ მარათონი. სადაც უკვე ეს შეზღუდვები არ მოქმედებს და ყველას, ვისაც უყვარს წერა და ლიტერატურა, შეუძლია უბრალოდ რეგისტრაცია გაიაროს ლეგენდის საიტზე
ამ საიტის ნახვა შეუძლია ჯეოსელის ოფიციალურ გვერდზე, რომელიც დღეს გაეშვა. პირველი ეტაპი რეგისტრაციის გავლა, შემდეგ კონკურსის დღეს ჟიურის მიერ მოწოდებულ თემაზე გამოაგზავნოს ნაშრომი და სულ ეს არის ერთ-ერთი გამარჯვებული შარშან წინ თორსტები კუვეიტიდან ყავდა და მოკლედ ყველა შეუძლია არავის არის შესაძლოა. ანუ გარდა იმისა, რომ სხვა სასწავლებლებისთვისაც მოხსენით ბარიერი, ადამიანი, რომელიც ლიტერატურაზე გაგიჟებულია და უყვარს, მონაწილეობა შეუძლია მიიღოს ასაკის და იმიტომ რომ მაღალი იყო ძალიან ინტერესი და რაღაცით უნდა შეგვეზღუდა ძირითადი კონკურსი, შევზღუდეთ სტუდენტის სტატუსით და პარალელურ რეჟიმში მივეცით ყველა საშუალება, რომ სპეციალური პრიზისთვის იბრძოლოს ონლაინ მარათონში. ოღონდ თემა იქნება იგივე. ჟიური გაახმოვანებს თემას, ვაკო შემდეგ ამას სოციალურ ქსელში დადებს ამ თემას და ყველას აქვს საშუალება, რომ აპლიკაციაშივე შექმნას ნაშრომი. ამასაც ჟიური წაიკითხავს. სპეციალურ აპლიკაციაში. ამას ჟიური წაიკითხავს, გამოავლენს ერთ გამარჯვებულს და სპეციალურ პრიზს მიიღებს ის ერთი გამარჯვებულიც. კაია ეს, ანუ თუნდაც ერთი პრიზისთვის რომ ყველას მოეხსნა, არა? კარგია ჩვენი კონკურსი, არა მხოლოდ. მაროშენი ალბათ საოცრებაა, ხო? ყოველ წელს სხვადასხვა ადგილას სტარტდება კონკურსი. კახეთი ერთმნიშვნელოვნად არჩეულია, მაგრამ ასეთ მშვენიერ და ლამაზ ადგილებში. კონკურსთან ახლავს ხოლმე შემოდგომის ნაწილში ფერადი ფოთლების და ის ეზო, რომელიც ხშირ შემთხვევაში ერთ-ერთი ლოკაციაა ხოლმე. ნამდვილად მონაწილეების მხრიდანაც ბევრი მომისმენია, რამდენად სასიამოვნო არის ის რამდენიმე დღიანი და რამდენიმე საათიანი მუშაობის პროცესი, როდესაც კონკრეტული სათაურის ქვეშ ქმნიან შემოდგომის ახალ ლეგენდას. მე წარმატებას გისურვებ და წარმატებას ვისურვებ ყველა იმ მონაწილეს, რომელიც შემოდგომის ლეგენდა 2017-ში იქნება ჩართული. და რომელთაც 15 ოქტომბრის ჩათვლით, ასე ვთქვათ, ყველა და ნებისმიერი უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტს აქვს საშუალება მიიღოს ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებაში მონაწილეობა, მოინახულოს მაროშენი, მე ჩამჭა. 1000 ლარის ოდენობით არ დამაცალანინო, რომელიც თესეულის პროექტების მენეჯერია. მაკას სალდაკონენს დიდი მადლობა მაკა სტუმრობისთვის, დიდი ხნის უნახავი, რომელიც გახავთ ჟიურის მუდმივი წევრი და ასევე მწერალი და რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება ეს ღონისძიება საქმიანი დილა ჯეოსელის გარეშე, მადლობა ვაკოს მოსვლისთვის, ვაკო კვაჩახია, ჯეოსელის სოციალური მედიის მენეჯერი იყო ჩვენთან ერთად დღეს დიდიდან. ჩვენ საქმიანი დილა უნდა გავაგრძელოთ, ანუ სარეკლამო პაუზაზე გავალთ და რა თქმა უნდა, Forbes-ის თემატიკა აუცილებლად შემოიჭრება დილიდან სტუდიაში. ბიუროკრატია თბილისსა და ევროპულ დედაქალაქებში, ტურიზმი ციფრებში, პლანეტის უმდიდრესი ადამიანები და მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი ავტორები. გამოცემა Forbes-ის ოქტომბრის ნომერი საკმაოდ დატვირთული იქნება და თემატურადაც მრავალფეროვანი. რჩევები დამწყები და შემდგარი ინვესტორებისათვის რეიტინგები, ექსკლუზიური ინტერვიუები და ისტორიები. დეტალები, მათ თქმა უნდა, მარიამ ადამიანმა მოგვიმზადა და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება ოქტომბრისთვის Forbes Georgias მიმოხილვით მარიამ დილა მშვიდობის. ანა დილა მშვიდობისა, ვიდრე მიმდინარეთვის გამოცემის თემატიკას შევეხებით, მიდე მაყურებელს შევახსენე, რომ Forbes უკვე 100 წელი შეუსრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ მთელი საუკუნეა გლობალური მედიის მძიმეწონოსანი ბიზნესის, ინვესტირების, ტექნოლოგიებისა და ანტრეპრენიორების შესახებ ღრმა და ამავდროულად ფართო აღქმა და ანალიზს თავაზობს მსოფლიოს. საქართველოს ბაზარზე Forbes Georgia 2011 წლიდან დაიწყო ოპერირება და უკვე 5 წელია მკითხველს უყვება ისტორიებს ადამიანებზე, იდეებსა და ტექნოლოგიებზე, რომლებსაც ძალუძ შეცვალოს ქვეყანა და საუკეთესო შემთხვევაში სამყაროც კი. მოგვითხრობს ქართული ბიზნესისა და ეკონომიკის მიღწევების, ცალკეული მეწარმეების, ბიზნესმენებისა და სხვა პროფესიის წარმომადგენელთა წარმატების შესახებ, მაგრამ თხრობას დიდი ძალა აქვს. სიტყვების შთააგონებენ, შთაგონება მოქმედებისაკენ გვიბიძგებს, მოქმედება კი წინ გვექაჩება, ამიტომაც მნიშვნელოვანია Forbes-ის ბაზარზე არსებობა და დარწმუნებული ვარ კიდევ 100 წელი ვივლით ერთად წარმატებისაკენ მიმავალ გზაზე. რაც შეეხება უშუალოდ ოქტომბრის ნომერს, გამომდინარე იქიდან, რომ თვითმმართველობის არჩევნებამდე სულ ცოტა დრო რჩება, Forbes-მა გადახედა და შეადარება ევროპის სხვადასხვა ქვეყნების საკრებულოს დეპუტატთა რაოდენობას, რომლის მიხედვითაც ჩანს, რომ თბილისზე ბევრად მდიდარ და მჭიდრო დასახელებულ. არაერთ ქალაქში საკრებულოს წევრების რაოდენობა უფრო მცირეა, ვიდრე ჩვენს დედაქალაქში. მარია, მაგალითად, ევროპის რომელ ქალაქშია ყველაზე ცოტა დეპუტატი? ანა, საუბარია მაგალითად ბუდაპეშტზე, სადაც თბილისზე 17 დეპუტატით ნაკლებია საკრებულოში. ასევე სამეულში ხვდება ბარსელონა და რომი. ამ ქალაქების დეპუტატთა რაოდენობა 9 და 3 ჩამოვარდება ჩვენი დედაქალაქისას.
ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ზოგიერთ ევროპულ ქალაქში მმართველობის ჩვენგან განსხვავებული მოდელი, ანუ მაქსიმალურად დეცენტრალიზებული სისტემა მოქმედებს, რაც დეპუტატთა შედარებით მოზრდილ რაოდენობას განაპირობებს, თუმცა ფაქტია, რომ თბილისი არც მდიდარია და არც საკმარისად დეცენტრალიზებული, ევროპის სიაში კი საკმაოდ მძიმედ გამოიყურება. Forbes-ის ფურცლები ასევე დაეთმო ტურიზმსაც, სექტორს, რომელიც საქართველოში ერთ-ერთი ის იშვიათი სფეროა, რომელიც მუდმივად პროგრესირებს. ამის თქმის საშუალებას გვაძლევს აგვისტოს თვის მონაცემები, რა დროსაც საქართველოს მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური ეწვია. აქედან ყველაზე მეტი სომხეთიდან იყო, რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან და თურქეთიდან. ევროკავშირის სივრციდან კი ლიდერი იტალია გაერთიანებული სამეფო და საფრანგეთია. აუცილებლად დავამატოთ, რომ სოფლიოს ტურისტულ რუკაზე საქართველოს ჯერ კიდევ რჩება როგორც ახალ მიმართულება და ქვეყანაში ჩამოსულ ვიზიტორთა უმეტესობა პირველად გსტუმრობს. ხელმეორედ ჩამოსულ მოგზაურთა რაოდენობა კი ჯერ ძალიან მცირეა. დათანხმებიან, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში იზრდება სხვადასხვა ქვეყნიდან პირდაპირ რეისების რაოდენობა, ხოლო ვიზიტორთა სტატისტიკაში მზარდია როგორც ტურიზმის, ასევე ტრანზიტის წილი, მაინც იმისათვის, რომ ქვეყანაში ტურიზმი მდგრადი განვითარების გზაზე დადგეს, საჭიროა ვიზიტორთა ზრდის სტაბილური დინამიკა და ხელმეორედ ჩამოსულ მოგზაურთა წილის ზრდა. ამისათვის კი გასაუმჯობესებელი ბევრი რჩება, მათ შორის მიწოდების ნაწილში ჯეროვანი განვითარების დროა. კერძო სექტორი ჯერ კიდევ არასაკმარისად ძლიერია იმისათვის, რომ მასშტაბური პროექტები განახორციელოს, ამიტომ მთავარი ბერკეტი ისევ სახელმწიფოს ხელშია. სახელმწიფომ უნდა განავითაროს საჯარო ინფრასტრუქტურა იმისათვის, რომ შეიქმნას ერთგვარი პლატფორმა, რომელზეც თავის მხრივ ბიზნესი დააშენებს საკუთარ აქტივებს, თუმცა კითხვა თუ რატომ აფინანსებს ხელისუფლება ბიუჯეტიდან მილიონობით ლარით ისეთ ფესტივალებს ვგულისხმობ Check-in Georgia-სა და Genfest, რომლებიც ამ ბიზნესს ძალიან დიდ საფრთხეს უქმნიან, კვლავ პასუხგაუცემელი რჩება. მწარე ჯემი თელარა გელანტიას არაჩვეულებრივი სტატია, რომლის გაცნობის საშუალება მიეცემა Forbes-ის მიმდევრებს და Forbes-ის მოყვარულებს ამ და სხვა თემებთან ერთად ურჩევ, თუმცა მარიამთან საუბარს დაუბრუნდები, მიუხედავად მართლა ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი კითხვებისა, იმას ნამდვილად გავიგებ, თანაც ძალიან მალე თუ რამდენი ასეული ვიზიტორი დააჩექინა ძვირადღირებულმა სუბსიდიამ, რომლის ჩემი აზრით ერთადერთი გამართლება უბრალოდ დიდი რაოდენობით ტურისტების მოზიდვა იყო. დარწმუნებული ვარ, გიორგი, ამასაც დავითვლით და Forbes-ის ფურცლებიდან და ჩვენი სატელევიზიო ეთერებითაც მაყურებელი მალევე შეიტყობს შედეგებს, თუმცა მანამდე მიმდინარე თვის გამოცემის cover story-ზე მიდა ყურადღება შევაჩერა, რომელიც ლისი დეველოპმენტის გენერალურ დირექტორს ნოდარ ადეიშვილს დაეთმო. როგორც თავად აღნიშნავს, დასაწყისში მთავარი გამოწვევა იყო თბილისის ცენტრიდან მოშორებით ადგილი მომხმარებლისთვის მომხიბლელი და სასურველი გამხდარიყო. ასე გახდა ერთ დროს უკაცრიელი ტერიტორია დღეს პოპულარულ სარეკრეაციო ზონად, სადაც $100 მილიონ-ზე მეტი ინვესტიცია განხორციელებული და ასეულობით დასაქმებულ ადამიანს აერთიანებს. თუმცა ლისი დეველოპმენტის სამომავლო გეგმები არსებულ შედეგებზე არანაკლებ ამბიციურია. უფრო მეტი დეტალი ამ და სხვა საინტერესო თემებზე Forbes-ის ოქტომბრის ნომერში შეგიძლიათ იკითხოთ დეტალურად და თემატურად კი უკვე მომდევნო გადაცემებში გავშლით. მადლობა მარიამს, ტიპწყობრი და დეტალური წარდგენისთვის. მოდი ახლა გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო საინფორმაციო ბლოკი გელით. დროებით. ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია, ახალი სასტუმრო ამბროლაურში და 350,000 ლარამდე ინვესტიცია ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილით ხვდებით რამდენიმე წამში ერთმანეთს. ბიზნეს ამბების მოგზაურობის მოყვარულებისათვის თუ ვინმეს გამოგჩათ და ჯერ არ იცით, ახალი პირდაპირ რეისები ევროპული ქალაქების მიმართულებით და იაფი ბილეთები. რომელ ზამთრის კურორტს ირჩევენ უკრაინელი ტურისტები და როგორია თუშეთის ტურიზმის სტატისტიკა, სულ რამდენიმე წამში ვიწყებთ. ამბროლაურში ახალი 30 ნომრიანი თანამედროვე სტანდარტების სასტუმრო აშენდება. სასტუმრო ერთდროულად 120 ადამიანის მიღება შეძლებს. პროექტის განხორციელებაში 350,000 ლარამდე ინვესტიცია ჩაიდება. სასტუმროს მშენებლობა კი უკვე მიმდინარეობს. შენობა სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ პროექტ 50 ქონება შენის სასტუმროსათვის ფარგლებში გამოცხადებულ აუქციონზე ფიზიკურმა პირმა 164,000 ლარად შეიძინა. პირველ ეტაპზე სასტუმროში 10-12 ადამიანი იქნება მუდმივად დასაქმებული.
კომპანია ოქროს ფოთოლი ხონის მუნიციპალიტეტში სოფელ დედალაურში ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციას იწყებს. კომპანიამ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მიიღო 243,763 კვადრატული მეტრი ჩაის პლანტაცია 25 წლიანი იჯარით. ქართული ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამა კი მიზნად ისახავს როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული გაველურებული ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციას, ქვეყანაში არსებული პლანტაციების პოტენციალის ეფექტურად გამოყენებას, ქართული ჩაის საექსპორტო პოტენციალის გაზრდას და რეგიონში მოსახლეობის დასაქმებას, რაც თავის მხრივ ხელს მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას შეუწყობს. რომი, პარიზი, ბარსელონა, პრაღა. ავიაკომპანია ვიზიარი ქუთაისიდან კიდევ 4 ახალი მიმართულებით იფრენს. ამის შესახებ კომერციულმა დირექტორმა ჯორჯ მიხალოპულოსმა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას გააკეთა განცხადება. ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის წამყვანი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია რეისებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ჯამში 16 მიმართულებით ევროპის 11 ქვეყანაში შეასრულებს. რომის, პარიზის, ბარსელონას და პრაღის მიმართულებით რეისები კი 2018 წლის მაისიდან დაიწყება. ვიზიარი ასევე აორმაგებს რეისებს რაოდენობის მიხედვით დღემდე მოქმედ მიმართულებებზე, რისთვისაც ქუთაისში ბაზირებული იქნება ავიაკომპანიის კიდევ ერთი ახალი საჰაერო ხომალდი. გადაწყვეტილება ავიაკომპანია ქუთაისიდან ფრენების დაწყებიდან 1 წლის თავზე მგზავრთნაკადის გასამაგებიდან გამომდინარე მიიღო. ვიზიარი კი ჯორჯიან ეირვეის პრაღის გარდა კონკურენციას პარიზსა და ბარსელონას მიმართულებითაც გაუწევს. ჯორჯიან ეირვეისის დამფუძნებელი კი ამის მიუხედავად განმარტავს, რომ მიუხედავად ვიზიარის მიერ დამატებული ახალი რეისებისა, ავიაკომპანია გეგმების გადახედვას არ აპირებს და 2018 წლიდან ბარსელონასა და პარიზის მიმართულებით თავადაც იფრენს. როგორც ცნობილია, ჯორჯიან ეირვეისი თბილისი-ბარსელონა თბილისის მიმართულებით ფრენებს სავარაუდოდ 2018 წლის მარტის მეორე ნახევრიდან, ხოლო თბილისი-პარიზი თბილისის მიმართულებით კი 2018 წლის ივნისიდან დაიწყებს. ორივე მიმართულებაზე ავიაკომპანია კვირაში ორჯერადი სიხშირით იფრენს. რაც შეეხება ვიზიარს, ის როგორც გითხარით, ახალ მიმართულებებს ამატებს, ეს არის პარიზი და ბარსელონა, ასევე რომი და პრაღა. უკრაინული ტურისტული ვებგვერდი Trip My Dream უკრაინელ მოგზაურებს კი 6 საუკეთესო სათხილამურო კურორტს თავაზობს, რომელთაგანაც ამ ზამთარს აუცილებლად უნდა ეწვიო. კურორტებს შორის გუდაურიც არის დასახელებული და როგორც ვებგვერდი წერს, გუდაური ეგრეთ წოდებული სკი ფასებზე ადეკვატური ფასებით გამოირჩევა, რაც ერთ-ერთი მთავარი მიზეზია იმის, რომ გუდაური პოპულარულია ევროპელ მოთხილამურეებს შორის. გუდაურში ასევე ძალიან იაფი დაგიჯდებათ ჭამა, თან დიდი პორციებით, გარდა ამისა აქ დიდი არჩევანი გაქვთ საცხოვრებლის მხრივაც. შეგიძლიათ გაჩერდეთ როგორც ჰოსტელში, ასევე 5 ვარსკვლავიან სასტუმროში წერს გამოცემა. ამასთან ერთად ხაზგასმულია ის მინუსები, რაც გუდაურში ჩასულ ტურისტებს დახვდებათ. მაგალითად, საღამოს სრიალი მხოლოდ კვირაში ერთხელ არის და ისიც მარტივ ტრასაზე. თუ აღჭურვილობის დაქირავებას გადაწყვეტთ, აუცილებლად კარგად უნდა გადაამოწმოთ. გუდაურში საკმაოდ ცოტა დისკოტეკა და ბარია. ღამის გართობის მოყვარულებმა კი შეიძლება მოიწყვინოთ. მომსახურებამ თლად იდეალური არ არის, თუმცა ამის კომპენსაციას ქართველების სტუმრებისადმი კეთილგანწყობა ახდენს. ადგილობრივ სუპერმარკეტებში არც თუ მრავალფეროვან პროდუქციას იპოვეთ. თუ გუდაურში ჩასვლას ბავშვებით აპირებთ, გაითვალისწინეთ, რომ ბავშვის ეტლით ცერნობა გაგიჭირდებათ, აღნიშნავს ვებგვერდი ამავე სტატიაში. გუდაურის გარდა იმ ზამთრის კურორტებს შორის, სადაც უკრაინელ მოთხილამურეებს ჩასვლას ურჩევენ, არის ავსტრიის, საფრანგეთის, იტალიის, გერმანისა და უკრაინის კურორტებიც. ბოლო 5 თვის მონაცემებით თუშეთში 14306 ვიზიტორი დაფიქსირდა. ამ სტატისტიკას თუშეთის ეროვნული პარკი ავრცელებს. მთელი სეზონის განმავლობაში თუშეთით როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ტურისტები ინტერესდებიან. ადგილობრივების ინფორმაციით კი ტურისტების გაზრდილი რაოდენობა მათ ბიზნესზე დადებითად აისახება. მოთხოვნა გაზრდილია საოჯახო სასტუმროებზე და კაფეებზე, ასევე ადგილზე დამზადებულ თექის ნივთებზე. თუშეთის გზა სოფელ ფშავიდან იწყება და აბანოს უღელტეხილზე გადის ზღვის დონიდან 2950 მეტრზე. გზის სიგრძე 72 კილომეტრია, თუ მის გავლას დაახლოებით 4 საათს მოანდომებთ, გზის დიდი ნაწილი კლდეებზე და მთებზეა გაჭრილი. უღელტეხილზე დიდთოვლობის გამო გზა ოქტომბერში თითქმის 7 თვით იკეტება, მაისის შუა რიცხვებამდე. ამ პერიოდში თუშეთში მოხვედრა მხოლოდ ვერტფრენით არის შესაძლებელი.
ტრანსპორტის საქალაქო სამსახურმა კიდევ 3 ელექტრომობილის მფლობელზე გასცა უფასო პარკირების ნებართვა. 9 თვის მონაცემებით დედაქალაქში ასეთი საბუთი სულ 106 სატრანსპორტო საშუალების მეპატრონეს გადაეცა. თბილისის მერია 4 კილოვატზე მეტი სიმძლავრის მქონე ელექტრომობილების მფლობელებზე უფასო პარკირების ნებართვებს მიმდინარე წლის იანვრიდან გასცემს. სრული შემთხვევაში კი ელექტროძრავიანი ავტომობილების მესაკუთრემ განცხადებით ტრანსპორტის სამსახურს უნდა მიმართონ და პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტისა და სატრანსპორტო საშუალების რეგისტრაციის მოწმობის ქსეროასლები უნდა წარმოადგინონ. დადებითი გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში სამსახური მონაცემებს City Parks გადასცემს. ამის შემდეგ ელექტრომობილების მფლობელებს პარკირების საფასურის გადახდა აღარ მოუხდებათ. მერიამ და საკრებულომ ელექტრომობილების პარკირების საფასურის გადახდისგან ეკოლოგიურად სუფთა ავტოტრანსპორტის მფლობელების წასახალისებლად გააკეთა ეს გადაწყვეტილება და მათივე მიზნით ჩარჩენ შემოდგომაზე დედაქალაქის 2 წერტილში მერის მიერ გამოყოფილ ადგილებზე ელექტროძრავიანი ავტომობილების დასამუხტი პუნქტები მოეწყო. 7 და 8 ოქტომბერს მეტეხის ხიდზე თბილისობის ფარგლებში ჟურნალ ავტობილდის ორგანიზებით და ავტოკომპანია ფრეგოს პარტნიორობით ტრადიციული ავტოშოუ გაიმართა. ღონისძიების მხარდამჭერი კი თბილისის მერია იყო. დამთვალიერებლებს შესაბამისად საშუალება მიეცათ, რომ გაცნობოდნენ ანტიკვარულ და ხელნაკეთ ავტომობილებზე, სპეციალურად თბილისობისთვის ესარგებლად ფასდაკლებით ახალ ავტომობილებზე. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ნისანის, ფიატის, ჯიპის უახლოესი მოდელები. ტრადიციულად მეტეხის ხიდზე თბილისობის ფარგლებში ჟურნალი ავტობილდი აწყობს ავტოშოუს ორდღიანს, დღეს და ხვალ შაბათ-კვირას. გაიმართება ავტოშოუ, ავტომოყვარულები აუცილებლად უნდა მოვიდნენ, გვაქვს ბევრი სიახლე, აქ თბილისის ავტომუზეუმს პირველად, აქამდე არ ყოფილა ესეთ შემთხვევა, გამოფენილი აქვს 10 უნიკალური მოდელი, აქამდე ეს არ მომხდარა, არის ახალი ავტომობილები, რომლებიც უპრეცედენტო ფასად იყიდება. ყავს აქ სხვადასხვა კლუბების წარმომადგენლები და ბევრი სიახლეა. დღეს ჩვენ ვართ პარტნიორები ავტობილდის ჟურნალის, რომელმაც მოაწყო ეს მშვენიერი ავტოშოუ. ავტოშოუ არის ძალიან მოთხოვნადი, უკვე მეორე წელია ჩვენც რაც პარტნიორები ვართ და ძალიან დიდ მოწონებას იმსახურებს მოსახლეობაში. პარისკის საღამოს King David-ის რეზიდენციებში იასამნისფრად განათებულ 32 სართულზე ჯეოსელმა კიდევ ერთი ეტაპის დაწყებაზე გააკეთა განაცხადი. ბიზნესი ბიზნესისათვის, ანუ ამ შემთხვევაში ჯეოსელი ბიზნესისათვის, ანუ ჯეოსელი პარტნიორი, ასეთია კომპანიის ხედვა. ამიტომაც ბიზნესის ტრადიციული B2B მიმართულება ჯეოსელმა ჩაანაცვლა ბიზნესისათვის ახალი B4B მიმართულებით. შთამბეჭდავი პრეზენტაციის შესახებ ბევრის მოყოლა შეიძლება, მაგრამ ამბებს ნინი ლონგურაშვილის რეპორტაჟისთვის შემოვინახავ. მხოლოდ იმას გეტყვით, რომ სიუჟეტის დაწყებამდე თავად პრეზენტაციაზე მომხმარებლის 4 ახალი მიმართულების წარდგენა მოხდა. ინოვაციის 20 წლიან გზაზე მდგარმა ჯეოსელმა კიდევ ერთ ახალ საფეხურს მიაღწია. B4B, ანუ Business for Business მიმართულება. იდეა, საითაც ჯეოსელი მიდის გენერალურ დირექტორს პაվել სმალინსკის ეკუთვნის. სიახლე, რომელსაც ჯეოსელი შეეჭიდა კომპანიის კორპორაციულმა კლიენტებმა, მომხმარებელმა და მედიამ, King David-ის რეზიდენციიდან, ანუ 31 სართულიდან გაიგეს. Today we have a pleasure to announce the B4B concept. უახლესი და ყველაზე საფუძვლიანი სრულება, რომლითაც ვამაყობთ, არის B4B კონფერენცია. ჩვენ ვარს ვამბობთ, ყველაფერი ძველზე დავიწყებთ ახალ ერას, რომელიც უნიკალური არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთელი რეგიონისთვის. ნაცვლად იმისა, რომ ვიყოთ მხოლოდ ტელეკომუნიკაციური სერვისის პროვაიდერი, ჩვენ ვთავაზობთ 360 გრადუსიან პარტნიორობას. იქამდე სანამ King David-ში შეკრებილი ადამიანები 31 საფეხურს აივლიდნენ და ჯეოსელის ახალ კონცეფციას გაეცნობოდნენ, საცხოვრებელი კომპლექსის პირველი სართული სრულად აითვისეს 7 და საქმიან გარემოში. ჯეოსელმა ძველი სკოლა მოიტოვა და სულ სხვა სახით გახდა მათი კლიენტების პარტნიორი. ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს კლიენტებზე მთელი გულით, ტოვებს თავის ხელწერას, ბიზნეს ატელიეში მათზე მორგებულ შეთავაზებებს აკეთებს და ამით იქმნება იასამნისფერი წრეც. ჯეოსელის მხრიდან თუ ციფრული იარაღებია საჭირო ის, ზუსტად რომ მათთვის ავითარებს ინდუსტრიაზე მორგებულ ბიზნეს გადაწყვეტილებებს. როცა მენტორობაა საჭირო, ჯეოსელი ქმნის და სთავაზობს საკუთარ სივრცეს და ასე ბოლომდე ზრუნვით გრძელდება ურთიერთობა, სანამ მათ შორის პარტნიორობა არ შედგება. ჩვენ ვართ ძველ სკოლაზე, რომელიც გულისხმობს B2B-ს და გავხდით გარდავიქმნით და ჩავანაცვლეთ ეს
B4B მიმართულებად ამის პარგლებში ჩვენ ვთვლით და მიგვაჩნია და გვჯერა ამის რომ ჩვენ ერთობლივად პარტნიორობის პარგლებში უფრო მეტ წარმატებას მივაღწევ და ამ წარმატებით სრულად შევიდან ქვეყნის განვითარებისთვის და ქვეყნის ეკონომიკისთვის. ამ ახალი მიმართულების კონცეფცია ეფუძნება მე-20 საუკუნის დასაწყისსა და დღევანდელობის კავშირს ბიზნესისა და ინდუსტრიული განვითარების ჭრილში. ახალი კონცეფციის ფარგლებში ჯეოსელმა გადაწყვიტა ამ ისტორიის ამსახველი მნიშვნელოვანი ფაქტები პოსტერების სახით გადმოეცა. პირველად იყო სიტყვა, მაგრამ ჩვენთვის იყო ხაზი. რადგან მხატვრები ვართ, გავავლეთ ხაზი მე-20 საუკუნის დასაწყისიდან 21 საუკუნის დასაწყისამდე. ხაზი, რომელიც გავატარეთ ინდუსტრიულ და ეკონომიკურ განვითარების ბუმიდან დღევანდელ დღემდე. ხაზი, რომელიც იყო საფუძველი ამ ყველაფრის აიდენტიკის და ვიზუალის აგების ოქროს კვეთაზე, ვინაიდან ყოველივე ბიზნესის საწყისი, ფუძე არის მათემატიკა, ამიტომ ყველაფერი არის მათემატიკაზე დაბრუნებული. კონცეფციიდან გამომდინარე, ყველა დეტალში არის გათვალისწინებული წინა ეპოქისა და თანამედროვეობის შერწყმა. ერთ-ერთი ასეთი დეტალი საღამოზე მუსიკალური გაფორმება იყო. გაჟღერდა გასული საუკუნის ყველასთვის ცნობილი და საყვარელი შემსრულებლის ინოლა გურგულიას სიმღერები ფონად. საერთოდ ძველი ძალიან მიყვარს და ვაფასებ, რაც ღირებულია და რაც კარგია, მაგრამ სიახლებსაც ძალიან მივესალმები. ასე რომ ვფიქრობ, რომ ჩვენი მუსიკალური მხარე, რომელიც ალამაზებს მე მგონი ამ საღამოს, რაღაცა ძველის და ახლის შერწყმა არის ერთმანეთთან. ახალგაზრდები ჯგუფი Window წარმოგიდგენს ცნობილ ქავერებს თავიანთი ვერსიით, ხოლო ჩვენ ძალიან მოხარული ვარ მე, რომ ჯეოსელმა ზუსტად ინოლა აირჩია, იმიტომ რომ მგონია რომ რაღაც ყველასთვის მისაღებია, ყველას გულში შედის და კიდევ ერთხელ აჟღერდება ინოლა. 31 სართულზე გატარებული საღამოს ყველა დეტალი ნიშნავს იმას, რომ ჯეოსელი სწორად ხედავს მომავალს, ჭკვიანურად ინარჩუნებს ბაზრის წილს და რაც მთავარია, ჯგუფს შემუშავებული აქვს პრინციპები, რომელიც ჩვენ საერთო ღირებულებებთან ერთად მიუთითებს თანამშრომლებსა და მომწოდებლებს, თუ როგორ გამოიყენონ ისინი თავიანთ საქმიანობაში. გუნდს, რომელსაც იასამნისფერი ლოგო აერთიანებს, სჯერათ ამ მიმართულებების. მათ ინოვაციების არ ეშინიათ და მთელი გულით ზრუნავენ ჩვენზე. ამით იასამნისფერი წრეც შეიკრა. წრეს ჩვენ გავაგრძელებთ ახლა სულ რამდენიმე წამში უკვე საერთაშორისო საავტო მიმოხილვით. თასწყეში სანამ შოთა შემოგვერდება, გეტყვით რომ გასული კვირის ბოლოს სავაჭრო დღის დასასრული მიმოხილვით სანამ ამ კვირის პირველი დღის ვაჭრობა გახურებულა ძალიან საინტერესო იყო. დოლარი მართალია პარასკევს დაეცა, მაგრამ მას შემდეგ რაც გავრცელდა ხმები რომ ჩრდილოეთ კორეა აპირებს გრძელ დისტანციაზე მფრენი ჭურვი გამოსცადოს, შესაბამისი გავლენებით მოგვიანებით თანდათან უფრო აისახა. აი რა ხდება სხვა დანარჩენი მიმართულებით უკვე საერთაშორისო საავტო ბაზარზე, ამას შოთას განმოვისმენთ. შენ გამარჯობა, მივესალმებ მაყურებელს. ხსენებული გამოცდა ჭურვის რეგიონში ვითარების დაძაბვის რისკს ზრდის. მანამდე დოლარის ფასი ზევით მიდიოდა, მოგეხსენებათ, პარასკევი დღე, ქუჩაბა დღის მიმოხილვაში ეს ტრენდი იყო. სექტემბერში ამერიკის დასაქმების სტატისტიკის მაჩვენებლები იყო ძალიან კარგი. ამერიკის ეკონომიკამ 33,000 სამუშაო ადგილი დაკარგა სექტემბერში, მაგრამ აქამდე 7 წელი პრინციპში ზრდა იყო და დაქირავებათა რიცხვის შემცირების მიუხედავად, რაც სავარაუდოდ ქარიშხალი ირმას და ჰარის დამსახურება დაუსაქმებლობამაც იკლო. 2001 წლის მერე უმუშევრობა ყველაზე დაბალ მაჩვენებელზეა 4,2%-ზე, ხოლო საათობრივმა გამომუშავებამ თითქმის 3%-ით მოიმატა. ხელფასების ზრდა სავარაუდოდ ინფლაციაზე იმოქმედებს, რაც ამყარებს ეჭვს, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი რეფინანსირების განაკვეთს აწევს. ეს ეჭვი მოგების მოსურნე ინვესტორებს იზიდავს ამერიკისკენ, რომ ფული ამერიკულ აქტივებში დააბანონ. დოლარის ფასი იაპონური იენისთვის 113.9-მდე ავიდა პარასკევს, თუმცა დღის ბოლოს ფასმა ისევ კლება დაიწყო და 112.9-მდე დაეშვა ევროს რაც შეეხება. მისი ფასი დოლარისთვის 17 აგვისტოს შემდეგ ყველაზე იაფ მაჩვენებელზე ჩამოვიდა და 1 ევრო დოლარად და 16.9 ცენტზე ოდნავ მეტად ივაჭრებოდა, თუმცა მოგვიანებით ფასმა კვლავ გადააჭარბა დოლარსა და 17 ცენტს. გირვანქა სტერლინგის ფასი
რომელიც ერთი თვის განმავლობაში ყველაზე დაბალ ნიშნულზე იყო პარასკევს, რაც Brexit-ის გარშემო მთავრობაში აზრთა სხვადასხვაობით იყო გამოწვეული. დღეს 1 გირვანქა სტერლინგის ფასი ოდნავ აღემატება $-სა და 30 ცენტს. რაც შეეხება კრიპტოვალუტების ნაწილს, ბიტკოინის ფასის ზრდას აგრძელებს და $4,453 აჭარბებს. ეთერიუმის ფასიც გაიზარდა, მაგრამ ოდნავ $300-მდე. დააკვირდებოდით, ალბათ ეთერიუმის ფასი მთელი კვირა სტაბილური იყო. საქმე იმაშია, რომ ინვესტორები ელიან, როდის გაიყოფა ეთერიუმი კიდევ ერთხელ ორ ნაწილად, ანუ ორად უკვე გაყოფილია და კიდევ ორად უნდა გაიყოს, რაც 17 ოქტომბერსაა მოსალოდნელი. ალტერნატიულ ვალუტას ბიზანტიუმი ერქმევა, ინვესტორები არ ისკავენ, სანამ ბაზრის რეაქციას ნახავენ. რიპლი ისევ ზრდას აგრძელებს და ბოლო 24 საათის განმავლობაში ისევ 10%-ით არის გაზრდილი და ახლა მისი ფასი 6 ცენტამდე აღწევს. ბიტკოინ ქეშის ფასი კი ოდნავ შემცირდა $355-მდე. ბიტკოინ გოლდზე გავიგე კიდე სიახლე, რომ ბიტკოინ გოლდი გამოვა, ანუ მესამე ბიტკოინი კიდე, რომელიც კრიპტოვალუტების ამ აღლუმს დაამშვენებს. მოდი გავიდეთ რეკლამაზე და სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით უკვე სრული შემადგენლობით. აბა დავიდეთ. ცხოველთა დაცვის ფედერაციის ხელმძღვანელმა თემურ ლაჭყებიანმა მიუსაფარ ცხოველთა მუნიციპალური თავშესაფარი ბინათართა მკვლელობაში დაადანაშაულა ინგლისური მარილის მაგნიუმის სულფატის ჰეპტაჰიდრატის გამოყენებით. აღნიშნულ ფაქტს ცხოველთა მოყვარულებისა და დამცველებისგან მწვავე რეაქცია მოყვა და თქონდა ნინი ლომბურაშვილმა ვერ დატოვა ეს თემა უყურადღებოდ. ის მუშაობდა ამ თემაზე, რომელიც შეეცადა დაედგინა სიმართლე, რას იყენებს თბილისის მერის სიპი ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო ძაღლებისა და კატების ევთანაზიისათვის. ნინი ახლა დილიდან გვიერთდება. ნინი დილა მშვიდობის, მოგესალმებით. მივესალმებით შესტუბრებსაც, ვიცი რომ ამ თემაზე დისკუსია, დიალოგი იქნება, თუმცა მოგვიყვება სიუჟეტიც. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც, ჩვენ შევეცადეთ დაგვედგინა სიმართლე. თუ რა სახით ხდება ცხოველის მოკვდინება სახელმწიფო თავშესაფარში, რაზეც რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია ამის შესახებ. გადამღებმა ჯგუფმა იმ დღესვე დავიწყეთ სიმართლის ძიება და შესაბამისი ადამიანების კომენტარიც მოვისმინეთ. ახლა ნახოთ სიუჟეტი, შემდეგ კი სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით. ეს არის კადრები, რომელიც გუშინ სოციალური ქსელის მეშვეობით ცხოველთა დაცვის ფედერაციის ხელმძღვანელმა თემურ ლაჭყებიანმა გაავრცელა. თავისთავად ამ ყველაფერს ცხოველთა მოყვარულებისა და დამცველების მხრიდან მწვავე რეაქცია მოჰყვა. საუბარია ცხოველების მაგნიუმის სულფატით მოკვდინებაზე. თემასთან დაკავშირებით ცხოველთა დაცვის ფედერაციის მხრიდან იმ დღესვე გაიმართა პრესკონფერენცია კვირას პრესკლუბში. მე მინდა წარმოგიდგინოთ ის მტკიცებულებები, რომელიც ადასტურებენ იმას, რომ თბილისის მერის ცხოველთა იზოლირების სამსახურში საჯარო სამართლის იურიდიული პირი ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოში ხორციელდება ცხოველების დახოცვა. ცხოველების დახოცვას არაჰუმანური მეთოდებით ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს დირექტორის მოადგილე ლერი ქვარაია უარყოფს და ამბობს, რომ ეს კადრები არის 2014 წლის სექტემბრის მიწურულს გადაღებული, მაშინ, როდესაც სააგენტო არ არსებობდა. შეგვიძლია ხაზგასმით აღნიშნოთ, რომ ვიდეო მასალა არის გადაღებული სავარაუდოდ 2014 წლის ალბათ სექტემბერში, ამინდიდან გამომდინარე 2014 წელს იმდენ მივთითებ, რომ მანქანაზე ეს ჩვენი მანქანა, ამჟამად სააგენტოს მანქანა, რა თქმა უნდა, ამას არ ვუარყოფთ, თუმცა სანომრე ნიშნები, რომლებიც კადრებში ჩანს, არის ძველი სანომრე ნიშნები, რომლებიც შეიცვალა სააგენტოს შექმნის შემდგომ, ანუ 2015 წლის იანვარში და შესაბამისად ქონება, რომელიც გამოიცა განსაკუთრებულ დავალებათა სამსახურისგან ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს, მათ შორის იყო ის ავტოტრანსპორტი, რომელიც მითითებულია კადრებზე და ის ძველი სანომრე ნიშნები მიუთითებენ ცალსახად, რომელიც არის 2014 წლის მასალა. ჩვენ დავკავშირდით თემურ ლაჭყებიანს, ადამიანს, რომლისგანაც ეს ინფორმაცია გავრცელდა. ჩვენთან საუბარში ის აღნიშნავს, რომ ვიდეო, რომელშიც მკვეთრად ჩანს ევთანაზირებული ცხოველები, გადაღებულია იმ პერიოდში, როდესაც სააგენტოს სათავეში ლერი ქვარაია და თემურ ფხალაძე დღევანდელი ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს დირექტორი იყვნენ. ეს ავტომობილები არის შეძენილი მაშინ, როდესაც თემურ ფხალაძე იყო ისევ სამსახურის ხელმძღვანელი.
ესე იგი, რაც შეიქმნა თბილისის მერიამ, რაც ააშენა 2011 წელს, დაახლოებით წელიწადნახევარი იყო დავით სადათერაშვილი თავშესაფრის დირექტორი და სადათერაშვილის დროს იყო დაბალჭერიანი ფორდის მარკის მიკროავტობუსები, რომელთაც იჭერდნენ ძაღლებს. როდესაც მოიხსნა ის, ესე იგი 2012 წლის მიწურულე იყო ზუსტად არ მახსოვს, მას შემდგომ 2013 წლიდან უკვე თემურ ფხალაძე არის ხელმძღვანელი და უბრალოდ სახელი ერქვა სხვა, მაგრამ რეალურად მაშინ ერქვა სახელის საგანგებო პედაგოგიური სიტუაციების სააგენტო, ეხლა ქვია ცხოველთა მონიტორინგის ამით არაფერი არ იცვლება. ერთი თვის წინ ვიყავი მე თავშესაფარში და ზუსტად ეს მანქანა ამ ზომის მიადგა ჭიშკარს და მართალი გითხრათ, ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ გაეღოთ ეს მანქანა, იმიტომ რომ მაინტერესებდა შიგ რა ხდება. აღმოჩნდა, რომ ძაღლი იყო ერთი, მაგრამ ძალიან დიდხანს არ აღებდნენ ამას. საერთოდ გასაიდუმლოებისკენ მიდრეკილება აქვს ამ ორგანიზაციას. მაგნიუმის სულფატის შესყიდვის ფაქტი ლერიქვარაიამ ჩვენთან საუბარში დაადასტურა, მაგრამ აღნიშნა, რომ ეს ნივთიერება სხვა მიზნებისთვის გამოიყენება. მიმდინარე წელს სააგენტო შესყიდული აქვს 5000 ერთეული მაგნიუმის სულფატი, ეგრეთ წოდებული ინგლისური მარი. გენერიული დასახელება მაგნიუმის სულფატი, შემადგენლობა მაგნიუმის სულფატი 25 გრამი, ფარმაკოთერაპიული ჯგუფი, სპაზმოლიზორე, საფაღაროთო საშუალება. 2017 წლის 10 სექტემბრის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო სტატისტიკის მიხედვით შეყვანილია თავშესაფარში 4916 ძაღლი და კატა. ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარდა 2703-ს. გაყვანილია თავშესაფრიდან 2517 და ევთანაზირებულია ან მოკვდინებულია 2255. გამოდის, რომ თავშესაფარში მოხვედრილი ცხოველების ნახევარი ბეიკერის ორმოში აღმოჩნდა. პარალელი შეგვიძლია გავავლოთ 2010 წელთან, მაშინ, როდესაც ამ მიმართულებით შეპესე დებიუტი მუშაობდა ყოველგვარი ჰუმანური წესების გარეშე. ეს ხდებოდა 2007 წლიდან საქართველოში. 2010 წლის 1 აპრილის ხელშეკრულების მიხედვით, ერთი წლის განმავლობაში დაჭერილი უნდა ყოფილიყო 16100 ცხოველი. დაჭერილი ძაღლების 20% ჩაუტარდებოდა სტერილიზაცია, კასტრაცია. აქედან 12880 ერთეულს ჩაუტარდებოდა ევთანაზია და კრემაცია. ხელსაწერს შეპესე დებიუტის დირექტორი ბექა გელაძე. ეს ხდებოდა 2010 წელს და 7 წლის თავზე ცივილიზებულ საქართველოში ისევე ეჭვქვეშ დგას ცხოველის მოკვდინების შესახებ ინფორმაცია. ჩვენთან ერთად იმყოფებიან ლერიქვარაია ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს დირექტორის მოადგილე და მარიამ ჩხეკვაშვილი აგრარული უნივერსიტეტის ვეტერინარული კლინიკის მთავარი ვეტერინარი. პირველი კითხვით მარიამთან გადავალ. დილომშვიდობისა მარიამ, მადლობა რომ ხართ საქმიანი დილის სტუდიაში და განმარტოთ ცხოველის შემთხვევაში, როდესაც თავშესაფარი ყიდულობს ამდენი დიდი რაოდენობით ინგლისურ მარილს, იგივე მაგნიუმის სულფატს. რაზე მიუთითებს ეს ყველაფერი? თუ ძველი სტანდარტებით ვიმსჯელებთ, რომ ინგლისური მარილი ზუსტად ევთანაზიის გამოიყენება, მაშინ თავისთავად ვიფიქრებთ, რომ დასაძინებლად, ხო? მით უმეტეს ადრე პერიოდში, სულ ცოტა ხანია, რაც დაიშვა თიოპენტალის შესყიდვა, ამ ეტაპზე როგორც თვითონ აცხადებენ, თიოპენტალით აკეთებენ ევთანაზიას. ეხლა ხან დაიშვა თიოპენტალის შესყიდვის საშუალება მიეცა ადამიანებს და შესაბამისად შეგვიძლია, რომ ევთანაზია გავაკეთოთ მაქსიმალურად ჰუმანური საშუალებებით, მაგრამ დღეისათვის თემა არ დგას მხოლოდ ვთქვათ მუნიციპალური რატო ყიდულობს ინგლისურ მარილს, არამედ გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს ვეტერინარულ კანონმდებლობაში არ არსებობს საერთოდ ჩანაწერი ევთანაზიის შესახებ და მე გითხრათ სიმართლე ვესპას დოკუმენტი გადავთარგმნე მოვარგე ქართულ რეალობას გამომდინარე იქიდან, რომ ვიცი როგორ მიდგომები აქვთ დღევანდელ მუნიციპალურებში და არა მარტო მომუშავე ვეტერინარებს, მოვარგე ქართულ რეალობას, გადაუგზავნე ვეტდეპარტამენტს, მაგრამ ეს ყველაფერი ჯერჯერობით არსად არ დაიძრა, იმიტომ რომ სახელმწიფოს ინტერესი როგორც ესეთი არ არის წვრილი ცხოველები და გამომდინარე აქედან მარტო მუნიციპალურს ვერ დავადანაშაულებთ ინგლისური მარილის გამოყენებაში ევთანაზიის. თქვენ ამბობთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მაინც ასე თუ ისე ევროპულ სტანდარტებს უახლოვდება, სხვა წვრილი ცხოველების ვეტერინარული კუთხით არანაირი სტანდარტის შესაბამისობა არ არის ლაპარაკი მარტო თავშესაფრებზე.
თავშესაფრებშიც და ჩვეულებრივ ვეტერინარულ კლინიკებშიც ვეტერინარები იყენებენ ინგლისურ მარილს, რომლითაც ცხოველის დაძინება, მოკვდინება არის საკმაოდ სასტიკის ქმედება, იმიტომ რომ ცხოველი განიცდის. დაგვისაბუთოთ, აი სახელებით გითხრათ, რომელი ვეტერინარული კლინიკა თუ თავშესაფარი იყენებს ინგლისურ მარილს? კლინიკებს მე ვერ დაგისახელებთ, მაგრამ სულ ეხლახანს მე და თემურიმ წამოვწიეთ ეგ საკითხი ქუთაისის მუნიციპალურ თავშესაფართან მიმართებაში, იმიტომ რომ 17 კილოგრამი ინგლისური მარილი ჰქონდათ შესყიდული და შესაბამისად, როდესაც ვიკითხეთ რისთვის მათ გითხრეს, რომ ეს იყო მსხვილი რქოსანი პირუტყვის საფაღარათად გამოყენებული, თუმცა ჩემთვის აქ დგას ესეთი საკითხი. ადამიანი, რომელიც საქართველოში უშვებს ცხოველს თავისუფალ საძოვარზე, არ გვაქვს ხო შემოღობილი საძოვრები და თავისთავად გვყავს ძროხები, რომლებსაც აქვთ თავიანთი სანომრე ნიშანი, რომელმაც შეიძლება გადაუხვიოს გზას, მაგრამ საღამოს მივა სახლში და არის კერძო საკუთრება. რა უფლებით ნებისმიერი ადამიანი, ვინც ამ ჩემ ძროხას აიყვანს, თქვათ რომ პირობითად ჩემია, რა უფლებით უკეთებს ნებისმიერ манипуляციას ჩემი ნებართვის გარეშე. არის თუ არა ეს საკუთრების უფლების დარღვევა? ამ კითხვაზე თავისუფლად შეგვიძლია ბატონ ლერი ქვარაიას ვკითხოთ, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება ახლა. ბატონ ლერი, დილა მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ საქმიანი დილის სტუდიაში. თუ შეგიძლიათ რომ გასცეთ მარიამის კითხვას პასუხი, იგივე ხდება ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს თავშესაფარშიც არის ძაღლებთან ერთად და კატებთან ერთად ძროხებიც და თქვენ რა დანიშნულებით იყენებთ ინგლისურ მარილს? ეს იგივეა, რაც ქუთაისის თავშესაფარში და იგივე ქუთაისის თავშესაფარი თუ გადის თქვენთან კონსულტაციას? მოგესალმებით ნინი, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. ძალიან საინტერესო თემაა, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მე ასევე მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ მარიკას, რომელმაც საკმაოდ კვალიფიციურად აღწერა პრეპარატის მაგნიუმის სულფატის დანიშნულება, თუმცა აქ ხაზი უნდა გაისვას, რომ მაგნიუმის სულფატი არის დამატებითი საშუალება, რომელიც უზრუნველყოფდა ცხოველების ევთანაზიას ცხოველთა მუნიციპალურ თავშესაფარში. ევთანაზიის პროცესი, რამდენად სამწუხაროდაც არ უნდა იყოს, არის ზოგადად რეალობა, რომელთანაც პოპულაციების მართვის ღონისძიებების პროცესში სააგენტოს უწევს შეხება. ეს გაახლავთ იმ კატეგორიის ცხოველები, რომლებიც ნორმატიული აქტების საფუძველზე აგრესიის ან დაავადების დადასტურების შემთხვევაში დაექვემდებარებიან ჰუმანურად მოკვდინებას. სწორედ ევთანაზიის პროცესის პირველ ეტაპზე გამოიყენებოდა პრეპარატი ქსილაზინი, რომელიც გაახლავთ სედატიური, ანალგეტიკური, ანესთეზიური და მიორელაქსანტური დანიშნულების. ანუ მხოლოდ ამ პრეპარატის შეყვანის შემდგომ, როდესაც მარტივად რომ თქვა, ცხოველი გადადიოდა ძილის მდგომარეობაში, მას უკეთდება გაუტკივარება, მისი მოდუნება კუნთების და დამშვიდება. მხოლოდ ამ მდგომარეობის მიღწევის შემდგომ კუნთში შეყვანით ხდებოდა მაგნიუმის სულფატის შეყვანა, რომელიც უზრუნველყოფდა გულის გაჩერებას. და ბატონ ლერი, ანუ თქვენ ამით ამბობთ, რომ დღესაც თავშესაფარი იყენებს ინგლისურ მარილს, აი ამ ყველა საფეხურის შემდეგ? რა თქმა უნდა, არა, დღეს და ქალბატონ მარიკას ტექსტში შევიტანდი მცირე შესწორებას, ვინაიდან არა ახლახანს დაიშვა სააგენტო თიოპენტალის შესყიდვებზე, არამედ 2017 წლის თებერვლიდან, ეს გახლავთ ის პერიოდი, საიდანაც სააგენტო ცხოველების ევთანაზიისთვის ხაზს უსვამს. მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც დგინდება მათი დაავადება ან აგრესია, ევთანაზია ხდება ასევე ქსილაზინის და თიოპენტალის გამოყენებით. ინგლისური მარილი, ეგრეთ წოდებული, ანუ მაგნიუმის სულფატი ამ ეტაპზე ცხოველების ევთანაზიის პროცესში არ გამოიყენება. თუმცა თქვენ სიუჟეტშიც აღნიშნეთ, რომ ცხოველთა მონიტორინგის თავშესაფარს შესყიდული აქვს 5000 ერთეული მაგნიუმის სულფატი. ამ შემთხვევაში მაშინ რისთვის იყენებთ? რატომ შეისყიდეთ ამ რაოდენობით ინგლისური მარილი, თუ ეს არ გჭირდებათ თქვენ ძაღლების მოკვდინებისთვის? ნინი, გეთანხმებით, სწორი კითხვა არის. მეც აღვნიშნეს თქვენთან ინტერვიუს დროს 2017 წლის დასაწყისში სააგენტომ შეისყიდა ეგრეთ წოდებული ინგლისური მარილი, სწორედ ევთანაზიის პროცესის უზრუნველსაყოფად, ქსილაზინის საჭირო მარაგთან ერთად. თუმცა მას შემდგომ, რაც ჩვენ მივიღეთ ჩვენი უცხოელი პარტნიორებისგან რეკომენდაცია თიოპენტალის გამოყენებასთან დაკავშირებით, 2017 წლის თებერვალში შესყიდული იქნა ის საჭირო მარაგი თიოპენტალის და სწორედ თებერვლის თვიდან ინგლისური მარილი არ გამოიყენება ევთანაზიისთვის. და ამ შემთხვევაში სადმი გაქვთ ამდენი რაოდენობის მარილი, ეს ხომ რეალურად ბიუჯეტიდან გახარჯული თანხა არის და არ არის საკმაოდ დაბალ თანხაზე საუბარი. ღირებულებასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ეს არის ფაქტურად ერთ-ერთი ყველაზე იაფი პრეპარატი, რომ ზოგადად ვეტერინარიის სფეროში
და შესაძლოა მარიამ ამისთვისაც იყენებენ სხვა ვეტერინარული კლინიკები ან თავშესაფრები ცხოველის ევთანაზიისთვის, რადგან დაბალ ფასიანი არის და ამითი ბიუჯეტი აქ ერთი კორექტირება მე მინდა პირიქით შევიტანო, რომ მე რო აღვნიშნე, რომ თიოპენტალის გამოყენება დაიშვა, მე ვთქვი, რომ თიოპენტალის გამოყენება დაიშვა სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ აჯგუფის კატეგორიაში შედიოდა და შესაბამისი ლიცენზიის და ნებართვის გარეშე ვერ შეისყიდი და ვერავინ. მათ შორის ვერც მუნიციპალური თავშესაფარი, ვერც მე ვერ შევისყიდით და ვერც ვერავინ. თუმცა მე მაინც ყოველთვის მგონია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უნდა ვაკეთოთ საქმე, უნდა ვაკეთოთ ის ხარისხიანად. კი, ნამდვილად ინგლისური მარილი არის ყველაზე იაფიანი საშუალება, თუმცა თუ ჩვენ ვაკეთებთ რაღაცას, უნდა ვაკეთოთ ხარისხიანად და თუ ჩვენ გვინდა რომ ტკივილის გარეშე დავაძინოთ ცხოველი, მე რა რომ ქსილაზინით ადუნებდნენ და მე რა რომ შეყავდათ ინგლისური მარილი. მე თვითონაც ვაღიარებ. სხვა საშუალება არ იყო. როდესაც ცხოველი იტანჯება, ჩვენ შემთხვევაში იტანჯება და ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ჩვენთან რომ მოვიდეს უბრალოდ ცხოველის დასაძინებლად, ჩვენ ნამდვილად არ დავაძინებთ ცხოველს, მაგრამ თუ ცხოველის ჯანმრთელობის კონდიცია შეუსაბამოა სიცოცხლესთან და ცხოველი იტანჯება, გიწევს ამ ყველაფრის გაკეთება და თუ ამის გაკეთება გიწევს, მოდი ჯობია ცოტა უფრო მეტი ხარჯი მქონდეს, ვთქვათ, ვიდრე 50 თეთრი და იყოს ეს 10 ლარი, იგივე მე პატრონესაც ურჩევნია დარწმუნებული ვარ გადაიხადოს 10 ლარით მეტი და იცოდეს რომ მისმა ცხოველმა მართლა დაიძინა და არა ქსილაზინის ფონზე ინგლისურ მარილს შეყვანილმა პლუს განიცადა ტკივილის სიკვდილის წინ. ბატონელერი, თქვენთან მინდა კითხვით გადმოვიდე. ჩვენ როგორც ცხოველთა მოყვარულები და უფლებადამცველები, გასაიდუმლოებული თავისთავად არ უნდა იყოს ცხოველთა მონიტორინგის საქმიანობა, რადგან სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება თავშესაფარი. როგორ შეგვიძლია გავაკონტროლოთ, რომ არა ინგლისური მარილით, არამედ ჰუმანური წესებით ძინდება ცხოველი თავშესაფარში? კიდევ ერთხელ მე ხაზი მინდა გაუსვა, ამასთან ერთად დავეთანხმო მარიამს, მადლობა მოუხადო, ვინაიდან მან საკმაოდ კაფიოდ გამართა ეს ყველაფერი, ეს იყო გარდაუვალი რეალობა, რომელშიც მუნიციპალურ თავშესაფარს უწევდა ამ ღონისძიებების ჩატარება და 2017 თებერვლიდან ეს პროცესი შეიცვალა ჰუმანურად, სწორედ იმ ლოგიკის საფუძველზე, რომელიც მარიამმა ბრძანა. რაც შეეხება ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს და მუნიციპალური თავშესაფრის საქმიანობის ზოგადად ღიაობას, მე ვერ მივიღებ ამ მიმართულებით, სააგენტო ვერ მიიღებს შენიშვნებს, ვინაიდან ერთი ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ბაზაზე შექმნილია მუდმივმოქმედი საზოგადოებრივი საბჭო, რომელშიც გაერთიანების საშუალება გააჩნია ნებისმიერ ადამიანს და ეს საბჭო იძლევა ძალიან ფართ ფორმატს სააგენტოს საქმიანობის მონიტორინგისთვის და გარდა ამისა მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ჩვენ სულ ახლო მომავალში სააგენტოში მივიღეთ ერთ-ერთი აქტიური არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი ცხოველთა დაცვის სფეროში, ამ ჟესტითაც სააგენტოს სურდა რომ ხაზი გაისვა ღიაობისთვის, ჩვენ დასამალი არაფერი არ აქვს, ჩვენი საქმიანობა ხორციელდება მხოლოდ კანონმდებლობის საფუძველზე და მე თუ ნებას მომცემთ, ხაზი მინდა გავუსვა იმ კადრებს, რომლებიც გააჟღერდა და რომლებმაც ეს ვნებათა ხელობა გამოიწვია. ჩვენი პოზიცია არის შემდეგი, რომ ჯერ ერთი ამ კადრების გადამღები მარტივად რომ თქვა, არის სავარაუდოდ ალბათ დეგრადირებული ფსიქიკის ადამიანები, რომლებაც რატომღაც ჩათვალეს, რომ შესაძლებელია ასეთი კადრები გადაიღო და ის ადამიანები, თუმცა ეს კადრები ხომ არ მეტყოლებს იმას, რომ ეს ან მონტაჟი ან ასე შემდეგ ხდება ის, რაც რეალურად რამდენიმე დღის წინ გადაიღო თემურ. ამაზე მაქვს საუბარი სწორედ და ის ადამიანი, რომელმაც გაასაჯაროვა ეს კადრები და ჩათვალა, რომ ამით ან სახელს მოიხვეჭდა, ან რამე სხვა დივიდენდებს მიიღებდა. ეს არის აბსოლუტურად ლეგალური პროცესი, მე მინდა ხაზი გაუსვა ამას. ეს არის ის რეალობა, რომელშიც თბილისს და თბილისელებს უწევთ ცხოვრება. თბილისის ქუჩებში არის. ბატონელერი, ჩაგეკითხებით უკაცრავად, ცოტა დრო დაგვრჩა საეთერო. 112-ის მანქანა ჩანს კადრებში, რომელიც რეალურად ახალი არის, როდესაც თქვენ სათავეს შედეგით თავშესაფარს და ასევე კადრებში ჩანს მასშებიც, რომელიც აბსოლუტურად არაჰუმანურია და არ შეიძლება რომ გამოიყენებოდეს დღეს. თუ ჩვენ ევროპულ სტანდარტებს უახლოვდებით. აი ამაზე რა კითხვას გაგცემთ და აი ამით დავასრულოთ. გეთანხმებით, მასშებს რაც შეეხება, ეს არის ის საშუალებები, რომელთაც ხდება ცხოველების ლეშის გადმოტანა და ჰუმანურობასთან არანაირი კავშირი არ არის, ვინაიდან ლეშისთვის ტკივილის მიყენება არის აბსურდული თემა. რაც შეეხება ავტოტრანსპორტს, რომელიც კადრებში ფიგურირებს, ეს არის ჩვენი ავტომანქანები. იმ კადრებში არაფერი არაკანონიერი, არახუმანური არ არის ასახული. ეს არის პროცესი, რომელიც ასახავს ევთანაზირებული ცხოველის ლეშის გაუვნებელყოფის პროცედურას. ცუდია, რომ ეს კადრები გასაჯაროვდა, მე პირადად ბოდიშს ვუხდი საზოგადოებას ამ კადრების გამო, თუმცა ისე
ისინი იყოს იმ ადამიანების სინდიზე, რომლებიც ის გადაიღეს და გაასაჯაროეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლერი იმისთვის რომ იყავით საქმიანი დილის სტუდიაში და აი ასე საინტერესოდ ჩაგვერთეთ და მოუღებით მაყურებელს თუ რა ხდება ამ თემის ირგვლივ ცირე დანამატი შეგვიძლია გავაკეთოთ გალბატონ მარიამი და მე უკვე დავასრულოთ ეთერი. ანუ მე ვერ დავეთანხმები ლერის ძალიან კარგია რომ თემურიმ ეს ფაქტები გაასაჯაროა და ინგლისურ მარილზე აღნიშნა რომ ეს ესეთი პრეპარატის გამოყენება ხდება. პირიქით თემა ძალიან აქტუალურია და უნდა დაიძრას მიუხედავად იმისა რომ შიგნიდან მე ჩემი სფეროდან ვცდილობ ამის დაძვრას არ გამომივიდა მაგრამ რახან ამდენად გასაჯაროვდა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სახელმწიფოს მინიმალური ინტერესი მაინც გაუჩნდება რომ წვრილი ცხოველები რაღაცა კუთხით მაინც გამოაჩინოს ვეტერინარულ მუშაობაში და სულ ცოტათი ახლოს მაინც მივიდეთ იმ საერთაშორისო ნორმებთან რაც არის იმიტომ რომ დღეისათვის ძალიან ბევრი იგივე თავშესაფარში ან იგივე ვეტერინარულ კლინიკაში მინიმუმ სრული სანარკოზე საშუალებების გამოყენება არ ხდება საოპერაციოდ. ამიტომ ერთი პრობლემა არის ინგლისური მარილი, მეორე არის ნარკოზების არ გამოყენება ოპერაციების დროს და კიდევ უამრავი პრობლემაა, რომელზედაც აქცენტირება ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენ აუცილებლად შევეხებით ძალიან ბევრჯერ ცხოველთა დაცვას და მათ ირგვლივ აი ასეთ მტკივნეულ თემებს. მადლობა სტუმრებს საქმიანი დილის სტუდიაში მობრძანებისთვის და აი ასე საინტერესო ჩართულობისთვის თემაზე, რომელიც რეალურად ძალიან ბევრი ადამიანისთვის მტკივნეული თემა არის და მე როგორც დავანონსე, ჩვენ კიდევ ძალიან ბევრჯერ შევეხებით ცხოველების ირგვლივ ინფორმაციების მოძიებას და მე უკვე გაშუქებს. ინი ონგურაშვილს მარიამ ჩხიკვიშვილი და ლერი ქვარაია სტუმრობდნენ. მადლობთ საინტერესო თემისთვის. დარწმუნებული ვარ რომ ეს თემა იმის შემთხვევაში გარანტირებულად გაგრძელდება და ეს იქნება მიმართულება, რომელსაც ის სხვა დანარჩენ მიმართულებებთან ერთად საქმიანი დილის მაყურებელს და არამხოლოდ შესთავაზებს ხოლმე. ჩვენ კი შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. რთული წარმოსადგენია ვინმე ამაზონის შესახებ არ იცოდეს. წლების წინ შესაძლოა ეს სადაო თემა ყოფილიყო, მაგრამ დღეისთვის ამაზონის მოსარგებლეთა რაოდენობა მთელი მსოფლიოს მასშტაბით ისეთი მოცულობის არის, რომ საქართველოშიც ნამდვილად გაჭირდება ონლაინ რიტეილერ კომპანიის შესახებ ინფორმაციის არ ქონეთ და მოძიება. არც მათი რაოდენობა უნდა იყოს მცირე, ვისაც თუნდაც ერთხელ მაინც უსარგებლია ამაზონის გამოწერის სერვისი და მაგათაც სხვისი დახმარებით გამოუწერია რაიმე სახის ნივთი. ეს უკანასკნელი ალბათ ჩემ წარსულზე თქვა. ერთია გამოწერის სერვისით სარგებლობა და მეორე შესაძლებლობა, რომელსაც ამაზონი ყველას აძლევს, ანუ ყიდვის გარდა ამაზონზე თქვენ შეგიძლიათ გახდეთ გამყიდველები. კომპანია Amazon College საშუალებას აძლევს დამწყებ ბიზნესმენებს გაიტანონ საკუთარი პროდუქცია და გაყიდონ მსოფლიოს ერთ-ერთ უმსხვილეს ონლაინ გაყიდვების ბაზარზე, პლატფორმაზე amazon.com-ზე. სწორედ ამიტომ Amazon College-ის დაფუძნებელი ლევან მულაშვილი მოვიწვიეთ სწრაფი სტუმრობით დილა უთენია საქმიან დილაში და ლევან მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მობრძანებისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისას. ლევან, Amazon College რატო დამწყების ვარიანტში თუ აი რა ჩადეთ, ასე თქვა დასახელებაში, რატო Amazon College? დიახ, ანუ ბევრი ვიფიქრეთ, მანამ დავარქვენდით კომპანიას სამსახელს და ნუ დავუკავშირეთ ეს თქვა ყველაზე დიდი პლატფორმის Amazon-ის სახელი და College როგორც სწავლება, ესე თქვა, იმიტომ რომ ჩვენი მისია და მიზანიც ეს გახლავთ, რომ ვასწავლოთ დიახ ადამიანებს თუ როგორ გაყიდონ Amazon-ზე პროდუქცია. ასეთი რთულია Amazon-ზე პროდუქციის განთავსება და გაყიდვა რომ სპეციალური კოლეჯი ამისთვის საჭირო? დიახ, იცით, გარკვეული პროცედურები არსებობს. ნუ ეს სრულიად შესაძლებელია, არ დაობნევ და არ შევაშინებ ჩვენს დაყურებელს, ესე თქვა, ყველაფერი შესაძლებელია სრულიად, თუმცა არსებობს გარკვეული დეტალები და ეტაპები. Amazon-ს უყვარს ძალიან სიზუსტე, გადაზიდვებში, ლოჯისტიკაში და გამოწერებში და ეს პროცედურები აუცილებლად შესაძლებელია. ყველაზე ხშირი შეცდომები რა არის ხოლმე ამ კუთხით? ძირითადად ყველაზე ხშირი შეცდომები, ესე თქვა, გახლავთ არასწორი ნიშის არჩევა Amazon-ზე. არის პროდუქციის გარკვეული კატეგორია, რომელიც Amazon-ზე გახლავთ აკრძალული გასაყიდად, ან არის დაპატენტებული. როდესაც ვეძებთ ეს თქვა პროდუქციას გარკვეულ ნიშას, ის შეიძლება ერთი შეხედვით ძალიან მომგებიანი ჩანდეს, თუმცა ეს პროდუქტი იყიდება გარკვეული ბრენდის ქვეშ და ეს არის დაპატენტებული ამერიკაში და ჩვენ თუ იმ პროდუქციას გავაგზავნით ამერიკის კანონმდებლობის მიხედვით, Amazon-ი არ მოგცემს საშუალებას, რა თქმა უნდა, რომ ეს ამანათი გავყიდოთ Amazon-ზე. ძირითადად საქართველოში, ანუ რა სახის ნივთების გაყიდვით ინტერესდებიან ხოლმე და ვინ არიან ის ადამიანები, ვინც საერთოდ ინტერესდება Amazon-ით, როგორც უკვე გასაყიდი პლატფორმით გამოყენებით?
ძალიან კარგი კითხვა, დიდი მადლობა. ცოტა ცლად გიპასუხებ ამ კითხვაზე. ყველაფერი დაიწყო მას შემდეგ, რაც განვითარდა ყირიმის მოვლენები. რა თქმა უნდა, ამას პოლიტიკურ წილს შეესთქვათ არ განხილავ ეკონომიკურ წილში წარმოვაჩენ. ანუ მას შემდეგ, რაც დაიწყო ადგილობრივი ვალუტა უკრაინასა და რუსეთში ყოფილ ეს ქვეყნებში ამერიკულ დოლართან მიმართებაში, ხალხმა დაიწყო ძიება, რომ იპოვათ კომპანია, ფინანსური გარკვეული ინსტრუმენტი ან რამე, რომელიც მათ საშუალებას მიცემდათ გამომუშავოთ თანხა ამერიკულ ვალუტაში. რა თქმა უნდა, ხალხის სამომდევნო ძალიან ბევრმა პირამიდულმა კომპანიამ ისარგებლა, თუმცა საბოლოოდ გამოჩნდა Amazon-ი, რომელმაც შეცვალა გარკვეული ხედვა ის, რომ ადამიანი მხოლოდ სახლიდან აწარმოებს პროდუქციას. და Amazon-მა შემოგთავაზა Amazon FBA პროგრამა, რაც გულისხმობს აი პროდუქციის საბითუმად გაგზავნას Amazon-ის საწყობში დასაწყობებას და შემდგომში გაყიდვას პროდუქციისას. თვითონვე ეს თქვა გაგზავნის პროცესის თავად განხორციელებას. რაც შეეხება უშუალოდ თქვენს კითხვას, საქართველოს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი ამ მხრიდან, უამრავ სტარტაპერს აქვს საშუალება იმისა, რომ გაიტანოს პროდუქცია Amazon-ზე. ამერიკაში ძალიან კარგად ფასობს ხელნაკეთი პროდუქცია. ანუ ადამიანის პროდუქცია, რომელიცაც ადამიანის ძალა ჭირდება. ანუ ამერიკაში ერთი ადამიანის დღიური სამუშაო ხელფასი რადიკალურად განსხვავდება საქართველოში. მინიმუმ $10 საათი. ანუ რაც ხელნაკეთს ყველაფერს ძალიან ძვირად აქცევს. ეს მართალი ბრძანდებით და ჩვენ კიდე აი აქ თუნდაც აი ელიაოს ეგრეთ წოდებულ ელიაოს ბაზარზე ეს თქვა ანუ ძალიან იაფად შეგვიძლია რომ ეს პროდუქცია გავაკეთებინა და ყველაზე მომხიბლავი რაც არის აი ამ საქმიანობაში ეს გახლავთ ვალუტათა შორის ხვაობა ანუ მაშინ რაც დოლარი ძალიან გაიზარდა თუნდაც ის დღიური $10-20 ესე თქვა ნუ ამერიკელთვის რაც სრულიად არაფერია საქართველოში ნუ დაახლოებით ამათებით ნუ ალბათ 30 ლარი 60 ლარია რაც 30-დან 40 ლარამდე თვითონ საიდან იპოვეთ ეს შესაძლებლობა და ხართ თუ არა დაკავშირებული ოფიციალურად Amazon-თან თუ ეს პირადი გამოცდილებით მიღებული ცოდნა რომელსაც ხობს უზიარებთ პირველად სიმართლე ვთქვა უკრაინელებისგან შევიტყვი ამ პროექტის შესახებ ნუ საერთოდ საწყისე თქვა რა თქმა უნდა ამერიკელებმა დაიწყეს თუმცა აქტიურად აყვნენ ამას უკრაინელები როგორც ახსენე ყირიმის მოვლენების შემდეგ და ეს პროექტი შევიდა რუსეთში შევიდა ყაზახეთში შევიდა მოლდოვაში ნუ ამ ჯგუფმა აითვისა და ძალიან დიდი პოპულარულობით სარგებლობდა ეს არ არის ასე თქვა ახალი ველოსიპედი, ნუ ამას აქტიურად იყენებენ ქვეყნები. ნებისმიერი ქვეყნის ინტერესში არის ის, რომ ადგილობრივი პროდუქცია გავიდეს ექსპორტზე, ესე ვთქვა. ამასთანავე დასაქმდეს სხვადასხვა ადამიანი ამ პროცესში და ნუ მეც ესე ვთქვა, პირველ რიგში მათგან გავიარე ლექციები, იყო რაც ფასიანი კურსები და ასე შემდეგ და შემდგომში მე თვითონ წადე საწყის ეტაპზე, ნუ მეორეჯერ, მესამეჯერ და შემდგომში უკვე შემოიკრიბე გარკვეული ჯგუფი და ძალიან მინდა რომ საქართველოს აქტიურად ჩაერთოს ამ პროცესში, იმიტომ რომ თვითონ სახელმწიფოც კი აფინანსებს ძალიან ხშირად ესეთ კომპანიებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტერესია სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ გადის პროდუქცია ექსპორტზე შემდგომ. აი ამ ახალი ეტაპის შემდეგ თქვენი კავშირები Amazon-ის თქვა სათავო ოფისთან და ცენტრალურ ოფისთან რითი შემოიფარგლება? იცით, სიმართლე რომ გითხრათ, ანუ კავშირები განსაკუთრებული არაფერი არის. ანუ პრობლემის შემთხვევაში ან ინდივიდუალურად უნდა მიმართონ უკვე ოფისს და ისე გაარკვიონ თუ თქვენ ხდებით შუამავალი? იცით, გარკვეული დახმარების ცენტრი არის სპეციალური, რომელიც განკუთვნილი არის Amazon-ზე მოვაჭრეთათვის, რაც თავარია საქართველოს ოფიციალურად არის შესული ამ სიაში. არის გარკვეული ქვეყნები ჩამონათვალი, რომლებიც არ არიან შესული, ესე ვთქვათ, ამ სიაში და ჩვენ შეგვიძლია სრულიად თეთრი მეთოდებით, ანუ არანაირი რაღაცა შავი, სხვადასხვა ქვეყნის მითითებით, სრულიად თეთრი მეთოდებით შეგვიძლია უბრალოდ ძალიან მარტივად ვივაჭროთ Amazon-ზე და სხვა შორის ჯეფ ბეზოს რო დაურეკავთ, რო ახლობლის ბიჭია და რაღაცა პრობლემა ხარა. მე მგონი ეს ნაკლებად გადგება. დაინტერესებს, საქართველოსთან ყველაზე დიდი პრობლემა, ანუ ძალიან აძვირებს პროდუქტს გადაზიდვები. ლოჯისტიკა. ეს შიპმენტის ნაწილი ბევრ ასე ვთქვათ სავაჭრო ინტერნეტ სავაჭრო ცენტრზე მოუგვარებელია საქართველოს შემთხვევაში ან ძალიან ძვირი ჯდება. როცა გვაქვს საუბარი ვაჭრობაზე, რომ აქ გავაკეთოთ რაღაცა ნაკეთობა, შეიძლება თვითღირებულებაზე ძვირი დაჯდეს იმის შიპმენტი გამომწერთან. ეს როგორ რეგულირდება? ანუ ადრე იყო საუბარი, თითქოს ჩვენი სახელმწიფო აპირებდა, რომ ესე იგი საქართველოს ისინი გაეკეთებინა სათავსოები სხვადასხვა ქვეყანაში, რომ მე იქიდან სწრაფად მისულ პატარ-პატარა ჰაბები. რომ ჩვენს გვესარგებლა მსგავსი სერვისებით. როგორ გვარდება ეს პრობლემა? დაახლოებით საშუალოდ რა დროს იკავებს ნივთის ჩასვლა გამომწერთან, რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ Amazon Prime-ის მემბერი თუა უკვე მეორე დღე შეუძლია ნებისმიერი რამე კონდეს და ნუ ეს ალბათ არის ყველაზე დიდი შემოფერხებელი ფაქტორი. ამას როგორ ვუვლით?
დიახ, ეხლა მოგახსენებთ. ძალიან სწორად აღნიშნეთ თქვენ, ანუ გადაზიდვა ჩინეთიდან მაგალითად ჯდება კილოგრამის დაახლოებით $2-3. საქართველოსთან არის ძალიან დიდი პრობლემა. თუმცა Amazon FBA იმითი არის კარგი, ესე ვთქვათ, რომ გადაზიდვა პრობლემა არის იმიტომ, როდესაც თქვენ აგზავნებთ ერთეულ ნივთს ნამდვილად ვირიჩდება. თუმცა Amazon FBA ეს არის პროგრამა, რომელიც საშუალებითაა ჩვენ ბითუმად ვაგზავნით პროდუქციას. როცა ჩვენ დიდი რაოდენობის პროდუქციას ვაგზავნით გარკვეული წონისა, სამწუხაროში სხვა ქვეყნებთან შედარებით მათ არ იბრძანდებით, ანუ საქართველოს საკმაოდ მაღალი არის თანხები, თუმცა იმდენად კოლოსალური უკვე აღარ არის, ესე ვთქვათ. რეალურად თქვენ რომ ერთი მაგალითად ჭიქა გააგზავნოთ ამერიკაში, შეიძლება თითქმის იგივე ფასი დაჟეს, 10 წელი გააგზავნოთ. ცოტა მეტი ვიდრე 20 წელი. აქედან გამომდინარე უკვე მასშტაბის ეკონომიის, ესე ვთქვათ, ანუ კანონით, ესე ვთქვათ, აქ უკვე ჩვენ ვიგებთ იმაში, რომ ერთიანად ვაგზავნით დიდ რაოდენობას. და ანუ მხოლოდ ამერიკაზეა ხო საუბარი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თუ ნივთები სხვადასხვა მხარეს მიდის, მაგდენის შეკვეთა არის, რომ ესე გეოგრაფიულად დაანაწილებული გქონდეთ და ყველა მიმართულებით კონტეინერს ავსებდეთ? დიახ, ანუ თითოეულ ქვეყანას აქვს თავისი საწყობი, ესე ვთქვათ. პირველ ეტაპზე თქვენ თუ დარეგისტრირდებით გამყიდველად, თქვენ საშუალება გექნებათ გაყიდოთ ამერიკასა და კანადაში. თითოეულ ქვეყანას აქვს ცალკეული საწყობი. ამასთან ამ ინფორმაციის სახით მოგახსენებთ, რომ გაიხსნა ახალი საწყობები, ეს პროგრამა საკმაოდ ახალი არის, კონკურენციის დონე შედარებით დაბალი არის და ეხლა უფრო მარტივად შესაძლებელია თანხის გამომუშავება. გაიხსნა ეს პროგრამა იმდენად წარმატებული აღმოჩნდა, რომ Amazon-მა გახსნა უკვე დამატებით პროგრამები ევროპაში, ჩაერთო საფრანგეთი, ამ წლის ბოლომდე დაემატება 10,000 ახალი თანამშრომელი ევროპის მასშტაბით, გერმანია, საფრანგეთი, შვეიცარია, ავსტრია, პოლონეთი და მე მგონი ბალტიის ქვეყნები ეს მცირედ ჩაუნათვალე, სადაც ეს საწყობები გაიხსნება და უკვე ჩვენ საშუალება გვექნება, რომ გავაგზავნოთ პროდუქცია. და საქართველოსიც ვიზა ლიბერალიზაციის ფონდზე ეს ჩემი აზრით ძალიან კარგი შესაძლებლობა არის, იმისათვის რათა ეს ვთქვათ უშუალოდ ჩვენ თავად ვეწიოთ ჩავიტანოთ ჩვენ თქვენზე და მადლობა ლევან მოლაშვილს, Amazon კოლეჯის დამფუძნებელი სტუდენტი და დარწმუნებული ვარ, კიდევ ხშირად გავიგონებთ მის ხმას, საკმაოდ საინტერესო თემაზე, გავიდეთ მოკლე რეკლამაზე და მალე დაგებრუნდებით. გამარჯობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და საქმიან დილას ვაგრძელებთ უკვე მითების მსხვერპლად. პირველ რიგში ჩვენი სტუმარი უნდა წარმოგიდგინოთ გიორგი რევიშვილი, მედიის განვითარების ფონდის კვლევარ, რომელსაც დაწინაურებას მიულოცა, ვის აქამდე ლაბორატორიის სტუდენტის სტატუსით იყო ჩვენთან სტუდიაში და დღეს განსაკუთრებით და გამორჩეული დღე გვექნება. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი და მედიის განვითარების ფონდის თანამშრომლობიდან გამომდინარე, ერთობლივად იქნებოდა სიუჟეტები. დღეს თავად მედიის განვითარების გუნდის წევრების მიერ მომზადებულ რეპორტაჟს შემოგთავაზებ და შემდეგ უკვე გავაგრძელებ სტუმართან ერთად საუბარს. აქ იყო დაცვის შტაბი, ასე ვთქვათ. დაცვის უფროსი იყო აქა და მაგას ყავდა თანამშრომლები. ის თანამშრომლები მთელ ზონას
აკონტროლები. ერთ სულაში იყო 8 და 4-იც მენა იყო. რადიო სადგურ ნომერი 5-ის ყოფილი თანამშრომლები ობიექტზე გასული საუკუნის 50-იანი წლებიდან მუშაობდნენ. დაახლოებით 100-მდე თანამშრომელი 24 საათის განმავლობაში დასავლური რადიო გადაცემების ჩახშობით იყვნენ დაკავებული. დღეს გასული საუკუნის სტრატეგიული ობიექტების მხოლოდ ნანგრევებია შემორჩენილი. ეს დაწესებულებები ოფიციალურად არც საბჭოეთისთვის და არც დანარჩენი მსოფლიოსთვის არ არსებობდა და მათი ისტორია მხოლოდ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ გახდა ცნობილი. დუშეთის რაიონში მდებარე ეს ადგილი საბჭოთა პერიოდში ერთ-ერთი ყველაზე დაცული ტერიტორია იყო. სწორედ აქ, აი ამ ღობის იქით მდებარეობდა რადიო სადგური ნომერი 5, საიდანაც ხდებოდა დასავლური რადიო გადაცემების ჩახშობა, რათა საბჭოთა მოქალაქეებს არ მიეღოთ ალტერნატიული ინფორმაცია. ეს ობიექტი იმდენად გასაიდუმლოებული იყო, რომ მასზე ინფორმაცია მხოლოდ აქ მომუშავე პერსონალს და რამდენიმე მაღალი თანამდებობის პირს ჰქონდა. რადიო სადგურ ნომერი 5-ის თანამშრომლებს თავიანთი საქმიანობის შესახებ წლების წინ ახლობლებთანაც კი ეკრძალებოდათ საუბარი. თუმცა დღეს ცენზურისგან თავისუფალი მუშაობის დეტალებს თავამად იხსენებენ. განსაკუთრებულ მუშაობას ეძახდნენ, ეს იყო ჩახშობაზე მუშაობდა, მაგის რასპიცანი ესე განრიგი მოსკოვიდან მოდიოდა. ამადამ საათზე, ამადამ სიხშირეზე უნდა აწყობილიყო გადამცემი სადმე. ამას ემსახურებოდა სმენები და სმენის პერსონალი. იმ დროს სულ გაგეშვა, თუ გადააცემდი, თუ დროზე ვერ გავუშვებდი, ეს გაჩერებად გეთმებოდა და სასჯელი. თუმცა დავალებებს ძირითადად ზუსტად ასრულებდნენ. ის რადიო გადაცემები, რაც სოციალისტური მთავრობის გადაწყვეტილებით საბჭოთა მოქალაქეებს არ უნდა მოესმინათ, ოპერატიულად იხშობოდა. იყო დამატებით კიდევ ერთი ვალდებულებაც. საბჭოთა მტრების ხმებისთვის თავადაც არ უნდა მოესმინათ. რო ვახშობდით, იმას არ უსმენდით. არ მაგის უფლება არავის არ ქონდა და ჩვენ ხوار დავარღვევდით უფლებას. თანამშრომლებს შორის ისეთებიც იყვნენ, ვინც ცენზურას არ ემორჩილებოდნენ და თავად იყვნენ აქტიური მსმენელები იმის, რასაც ხმებისთვის ახშობდნენ. ცენზურა ზოგჯერ უძლური იყო მოქალაქეებთანაც. მიუხედავად ჩახშობებისა, ეგრეთ წოდებული რადიო ხულიგნები სიგნალის დაჭერას მაინც ახერხებდნენ. როგორ ის სიგნალი? ზრიად მოიწყვეტით ხაზე. ჩემი როგორ მოიწყვეტით? მამუკა კორძახია ერთ-ერთი ეგრეთ წოდებულ რადიო ხულიგნებს შორის, რომლებიც საბჭოთა რეჟიმის დროს ხელისუფლებისგან მალულად სხვადასხვა ხერხით ცდილობდნენ სოციალისტურ ქვეყნებში აკრძალულ დასავლური რადიო სადგურების მოსმენას. ამისთვის სპეციალური ტექნიკური აღჭურვილობა იყო საჭირო. რადიო სიგნალის მიმღები არაერთი მოწყობილობა დღემდე მრავლად ინახება მის სახლში. ეს არის გამოშვებული 70-იან წლებში და უფრო სრულყოფილი არის და უფრო ხარისხიანად ხდება იმ სიგნალების გასუფთავება, რომელსაც საბჭოთა სიგნალები ახშობდნენ რადიო თავისუფლებას და რადიო ამერიკის ხმას. რადიო თავისუფლების და ამერიკის ხმის მსგავსად სოციალისტური მთავრობის მიერ შავსიაში იყო შეყვანილი გერმანული Deutsche Welle, BBC, ისრაელის ხმა, ვატიკანის რადიო, ანდების ხმა სამხრეთ ამერიკიდან. მიზეზი კი მათი მოქალაქეების, როგორც მაშინ უწოდებდნენ ეგრეთ წოდებული საბჭოთა მტრების ხმებისგან დაცვა იყო. მტრები იმიტომ იყო, რომ არ საუბრობდნენ იმას, რაც ტელევიზიაზე ესმოდა, ისე პროპაგანდა მიდიოდა სამეთუ გაიჟღერებდა ეს რადიოების წინააღმდეგ. რომ ესენი საბჭოთა მოქალაქეებს არასწორი ინფორმაციას აძლევენ, ეგ იყო იმ ძირითად მასებზე გათვლილი, ვისაც არასოდეს მოესმინა და უკვე უდევდნენ და იმათ მეწოდნენ, რომ რაზე რადიო თავისუფლების მოსმენას ვიდან ესენ უკვე ცუდ რაღაცებს გადმოსცემენ. ის, რასაც აღნიშნული რადიოები გადმოსცემდნენ, იყო ალტერნატიული ინფორმაცია, რომელიც სოციალისტური ცენზურის პირობებში ადგილობრივი მედია საშუალებებით ხელმისაწვდომი არ იყო. გვახსენებთ, რომ ჩვენ ვართ ქართველი. მიძინებას ადგილი არ უნდა ქონდეს. უნდა გვახსოვდეს საქართველოს დამოუკიდებელი და ადამიანის აი შემეცნებას, განვითარებას, სახელმწიფოებრივ აზროვნებას ხელს უწყობდეს ძალიან სერიოზულად. ამიტომ იყო ძალიან დიდ თანხებს ხარჯობდა საბჭოთა კავშირი ამათ ჩასახშობად. ინფორმაციის შეზღუდვისა და საზოგადოებრივი აზრის ჩამოსაყალიბებლად სოციალისტური მთავრობა მედია საშუალებებსაც აქტიურად იყენებდა. მწერალი დავით ტურაშვილი დეტალურად იხსენებს, როგორ ხდებოდა რეპრესირებულთა მიმართ უარყოფითი საზოგადოებრივი განწყობის ჩამოყალიბება პრესის საშუალებით. თქვა ვიღაცა უნდა დახრეტონ. მომზადება ასე ხდებოდა, იწერებოდა წერილები, სადაც იწყებდნენ საუბარს მათ მავნებლობაზე, მათ შეცდომებზე, რამდენად საჭირო ასეთი ადამიანის ხმა ესმოდეს საზოგადოება და ამ შემდეგ. ეს პროცესი ნელ-ნელა აგორდებოდა, ეს იყო თანამედროვე ფრაზები და ტერმინოლოგია, რო ვიხმაროთ, შავი და საშინელი პიარი ამ ადამიანების წინააღმდეგ და მე როცა განაჩენი დგებოდა, როცა მათ აპატიმრებდნენ და ხრებდნენ, ის ადამიანები არ ფიქრობდნენ, რომ ესენი იყვნენ უდანაშაულები. მათი ტვინები, მათი გონება უკვე მიჩვეული იყო ამ აზრს, საზოგადოებრივ აზრს იმ კონკრეტული ადამიანის წინააღმდეგ, რომ ეს რაღაცა დანაშაულია.
ხალხის უბოროტესი მტრები განადგურებულნი არიან. სიკვდილი სამშობლოს გამყიდველებს. დაუნდობლად გავანადგუროთ ხალხის მტრები. ეს 1927 წლის პრესის ქრონიკებია. ეროვნული ბიბლიოთეკის საცავში დღეს არაერთი პუბლიკაციის ნახვა შეიძლება, სადაც ჯაშუშებად და ქვეყნის მოღალატეებად გამოჩენილი ქართველი მწერლები და საზოგადო მოღვაწეები არიან შერაცხული. მთელი რიგი წლების მანძილზე თვალთმაქცობის უაღრესი ხელოვნებით ატარებდნენ საბჭოთა მწერლის ნიღაბს დღეს უკვე საბოლოოდ გამომჟღავნებული ჯაშუშ დივერსანტები მიწიშვილი, ჯავახიშვილი და ბუაჩიძე. ისინი უკვე განდევნილი არიან საბჭოთა მწერლობის რიგებიდან და უსაზრო ზისხსა და აღშფოთებას იმსახურებენ ყოველი პატიოსანი საბჭოთა მწერლისა და მოქალაქის შეგნებაში. ამ წერილიდან მალევე მიხეილ ჯავახიშვილი ქვეყნის მტრად გამოცხადდა და ჯაშუშობის ბრალდებით 30 სექტემბერს დახვრიტეს. დადგენილება ასეთი იყო. ჯავახიშვილი, როგორც ხალხის მტერი, ჯაშუში და დივერსანტი, გაირიცხოს მწერალთა კავშირიდან და ფიზიკურად განადგურდეს. პაოლო იაშვილიც ერთ-ერთი იყო, ვინც საბჭოთა რეჟიმს არ ურიგდებოდა. ჯავახიშვილის მსგავსად მისი ისტორიაც 1927 წელს ტრაგიკულად დასრულდა. თუმცა განსხვავება ის იყო, რომ იაშვილმა მოახლებულ რეპრესიებს თავად დაასწრო და მწერალთა სახლში თავი მოიკლა. ქართული პრესა მისი გარდაცვალებით არ დაინტერესებულა. გაზეთი კომუნისტი პაოლო იაშვილის გარდაცვალების დღეს 22 ივლისს უხვი მოსავლის უდანაკარგო აღებასა და ჩაის ფოთლის კრეფაში ჩამორჩენის გამოსწორებაზე წერდა. მოგვიანებით საბჭოთა მთავრობამ პაოლო იაშვილის თვითმკვლელობა საბჭოთა ხელისუფლებისა და პარტიის წინააღმდეგ პროვოკაციად შეაფასა. თანამედროვე სოციალურ ქსელებში, Facebook-ში და სხვაგან არის ხომე განსხვავებული აზრის მიმართ ასეთი მობილიზაცია, უარყოფითი აგრესია, ზიზღი და სიზული, ეს მახსენდება 30-იან წლებში. 30-იან წლებში სხვა არაფერი არ იყო. უბრალოდ მაშინ დახვრეტები იყო და ახლა არ არის, თორე ეს იგივე ცნობიერება, რომელსაც ხელისუფლება ბოროტად იყენებს ხოლმე, როცა რეჟიმია სახელმწიფოში. დღეს რომ სოციალური მედია პროპაგანდისტვის აქტიურად გამოიყენება, ეს კვლევებითაც დასტურდება. ნიშანდობლივია ის ფაქტი, რომ საქართველოში პროპაგანდის შემოქმედი ამჯერად საბჭოთა კავშირის მემკვიდრე რუსეთია. გამოგონილი ამბები და პარალელური ისტორიები, როგორც წარსულში, დღესაც წამყვანი იარაღია, რომელიც საქართველოში კვლავ ანტიდასავლური განწყობების ჩამოყალიბებას ემსახურება. და ამ სიუჟეტის ავტორი, როგორც გითხარით, სტუდიაშია გიორგი რევიშვილი, მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი გვერდება. გამშვიდობის. დებიუტს გილოცავ, საქმიანი დილის ეთერში უკვე ამ ფორმით. მადლობა კიდევ ერთხელ. რატომ შეარჩიეს თემა? პირველ რიგში იმიტომ შევარჩიე, რომ ერთი საბჭოთა წარსულის გააზრება ჩვენ ქვეყანაში არის ძალიან მწირი, ამ კუთხით მუშაობა არის ძალიან მწირი. და ჩვენ წარმოდგენა არა გვაქვს რეალურად, დეტალურად რა ხდებოდა იმ პერიოდში და ვერ გაგვიაზრებია ჩვენი წარსული და ვერ შევთანხმებულ ვართ ძირითად თეზებთან, რომ ეს იყო რაღაც დიდი ბოროტება. ადამიანებს საქართველოში დღეს წარმოდგენა არ აქვს მეტნაკლებად რა და როგორ ხდებოდა. ამიტომ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ ამ კუთხით ყოფილიყო ნაბიჯი გადადგმული და რეპრესიების კუთხით როგორ ხდებოდა ერთი ნარატივის შექმნა, როგორ ხდებოდა ერთფეროვნების შექმნა, თქვათ სახელმწიფო ოფიციოზი როგორ ქმნიდა ერთ რეალობას, რომლის დამოუკიდებლად და გარეთ ყოფნა ნიშნავდა სიკვდილს, თუ არ შეეგუებოდი ამ ერთ რაღაც წყაროს და ყვალს, იქიდან გარეთ გადადგმა ნაბიჯის სიკვდილის ტოლფასი იყო. ამიტომ მნიშვნელოვანია ეს და პლუს ამას მნიშვნელოვანია იმ გაგებით, რომ სწორედ ეს გაორება, რაც საბჭოთა პერიოდში ხდებოდა, დღესაც კარგად მოქმედებს და ეს რუსული პროპაგანდა ზუსტად ამას ემსახურება, რომ ადამიანის წარმოდგენები, გონი და ემოცია გააოროს და ეჭვი შეიტანოს მის ისეთ წარმოდგენებზე, რაც მას რეალური და ხელშესაჭირი გონია. მაშინაც გაორება იყო, ანუ ამ მექანიკას რო ვაკვირდები fake news-ის, ან პროპაგანდა დავარქვათ, როგორც რაღაც ზოგადი სახელი ამის გავრცელებაში, ურთიერთსაპირისპირო მექანიკა აქვს მაშ იმ დროინდელს და ახლანდელს, თუმცა საერთო მიზანი. ანუ მაშინ თუ იყო ინფორმაციაზე მონოპოლია, ანუ ვიღაცა ადამიანის ჯგუფი ფლობდა მონოპოლიას იმაზე თუ რას მოისმენდნენ ადამიანები და რეალურად ინფორმაციის დეფიციტი იყო, ახლა პირიქით, ანუ ამ ინფორმაციის, მათ შორის fake ინფორმაციის რაღაცა კვლავ წარმოება ხდება, რომელმაც მასაში უნდა გადაფარო
წყაროს რეალური ისტორია, ხო? და განგებ შეცდომაში შეიყვანოს ადამიანი. ანუ ურთიერთსაპირისპირო ერთი გაჯერებული ბაზარია ინფორმაციის და მეორე მონოპოლიზებული ბაზარი ინფორმაციის. ამ თუ რომელი უფრო სასტიკია, მოდი ესე რთულია ხა ვისაუბროთ, თუმცა სასტიკი თავისი გაგებით საბჭოთა კავშირი იყო, იმიტომ რომ უშუალოდ ხოცავდა ადამიანებს ამ ინფორმაციის ჩახშობასთან. მე ვამბობ რომელი უფრო ეფექტური, ასე ვთქვათ, ვერაგული დეზინფორმაციული გეგმა. ცალსახად რთულია გაზომვადი შედეგები. თუმცა რადგანაც სამყარო ვითარდება და რადგანაც ბევრი საშუალება აქვს ადამიანებს ინფორმაციაზე წვდომით, ეხლა რთულია რომ რაღაც მონოპოლია ქონდეს რომელიმე ქვეყანას თუ არ ახარ ჩრდილოეთ კორეა. რომელიც ანალოგიური საბჭოთა კავშირის წყობით არის დღეს ცნობილი. ამიტომ პარალელი შეგვიძლია რომ გავავლოთ ისიც თავის დროზე სასტიკი იყო ის გეგმა, რომ მონოპოლური ყოფილიყო ინფორმაცია და ერთი ინფორმაცია ყოფილიყო და ერთი აზრი და ეს ქვეყანა ყოფილიყო ერთფეროვანი და დღეს უბრალოდ სახეცვლილებაა, თორემ მიზანი იგივეა, რომ გააორდეს ადამიანი თავის წარმოდგენებში და თავის რწმენებში და ამას აკეთებენ ზუსტად ინფორმით, რომ თანასწორობით ეხლა უკვე დაიხვეწა ამ სოციალური ქსელიდან გამომდინარე, იგივე ტურიკა რასაც ამბობდა ბულინგის თავისთავად იხვეწება ისინი თან კარგად ვსწავლობთ. რუსეთმა, მოკლედ რომ ვთქვათ, ძალიან კარგად იცის ის სენსიტიური ადგილები და ის სენსიტიური წერტილები, რაც ჩვენ ქვეყანაში არსებობს. რა თემები მუშაობს კარგად განვითარებად სამყაროში, იმიტომ რომ ეს პოლიტიკა ხო ეხა ახალი მოგონილი არ არის, მაგალითად ნაციონალისტური ნარატივის გაღვივება ამ კავკასიურ ქვეყნებში ეს 50-იან წლებიდან ნაყოფიერად ინერგებოდა, მაგალითად ხო რაღაცა ეთნიკური გამორჩეულობა, რომელიც პარადოქსულია, რომ საბჭოთა კავშირი უნთებდა ცეცხლს, მაგრამ ფაქტია ეს არის, ხო, აი სიტყვაზე ქართლის დედა, სომხეთის დედა, ერთნაირი ძეგლები, ერთნაირი ნარატივები, რაღაცა ისტორიის დაფასებით გაუნებელ ყოფასთან გვაქვს საქმე თუ რა მექანიკა ვერ ხდება, მაგრამ პრინციპში ეხლა უფრო ნათელი ხდება, როცა ტრადიციულ ღირებულებებზე აპელირებს დღევანდელი რუსეთი, ვითომ ტრადიციული ღირებულებების დამცველები არიან და რაღაცა გარყვნილებისგან გვიცავენ, ხო, ეს ნაციონალისტური ნარატივი ამ თვალსაზრისით ძალიან კარგად გამოიყენა და ეს არ არის ახალი, უბრალოდ თანამედროვე ფორმები, თანამედროვე დროს და მეთოდებს, თანამედროვე ტექნოლოგიებს მორგებული მეთოდები. აბსოლუტურად ვეთანხმები და თან საბჭოთა კავშირი იყო ის ქვეყანა, რომელმაც შექმნა და გამოიგონა, თქო, ჩაწერა ეროვნებები პასპორტებში და პირადობებში იმ დროინდელში და გამოიგონა ერები თუ შეიძლება ბჭყალებში ესე იქნა და ეს იყო სწორედ ის ბომბები, რაც შემდეგ უკვე ეთნონაციონალისტურ ტალღებში გადაიქცა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ და დიახ, ის არის რომ ეს ნაციონალისტური და განსაკუთრებულობის შეგრძნებებზე და აი ამ სენსიტიურ თემებზე სფეროებით манипуლირება არის კარგი საშუალება მათთვის და ამის საწინააღმდეგოდ არის მხოლოდ და მხოლოდ განათლება და სწორი და რეალური ინფორმაციის მიწოდება, რასაც ჩვენ ვცდილობთ. არ მოეშვა სიუჟეტების კეთებას. მე პირდაპირ გეუბნები, რომ ეს მართლა ძალიან კარგად გამოგდის და გამოდის ჩვენი თანამშრომლობაც. მადლობა სიუჟეტისთვის, ყველანაირი ძველი სენტიმენტი გამიღვიძე, რაც რადიოლა, შილალის და იურმალასაც უკავშირდებოდა. თუ როგორ ვიჭერდით, თუმცა რაღაცა განსაკუთრებული სიფრთხილე ამასთან დაკავშირებით არ მახსენდება, ეთქობა ბავშვური სიგიჟეები. გიორგი რევიშვილი, მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი უცნობრობდა ტრადიციულ რუბრიკაში. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე და დაგველოდეთ. სულ მალე ძალიან საინტერესო საუბარი გვექს კომპანია ზავრების დამფუძნებელთან დავიცერთ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. სასტუმროების ქსელი მგზავრები მომხმარებლებს უნიკალურ შესაძლებლობას აძლევს. 19,900 ლარად ყველა დაინტერესებულ პირს შესაძლებლობა აქვს 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო მგზავრები გონიოს აქციონერები გახდნენ და პარალელურად დაისვენონ კიდეც. ამაზე პრეზენტაცია შედგა თათია ჩაფიჩაძე, რა თქმა უნდა, არ გამოაკლდა, გიორგი ჟივიძეც წაიყვანა და სიუჟეტი მოგვიმზადეს. მოდით ერთად ვნახოთ რეპორტაჟი.
19,900 ლარი. ეს არის ის თანხა, რომლის სანაცვლოდაც სასტუმროების ქსელი მგზავრები ყველა დაინტერესებულ პირს საშუალებას აძლევს მათი ახალი პროდუქტის მგზავრები გონიოს აქციონერები გახდნენ. ერთი აქციის ღირებულება ასევე სეზონზე 18 დღიან და არასეზონზე შეუზღუდავად დასვენებას მოიცავს. ეს არ არის ნომრის ღირებულება, ეს არის ერთი აქციის ღირებულება, ხდება 0.2%-ის მოწილე ამ სასტუმროსი და უკვე სეზონზე აქვს 18 დღე დასვენება ამ სასტუმროში, უფასო დასვენება და არასეზონზე შეუზღუდავია ეს. ამას თუ ფინანსებში გადავიყვანთ, ეს არის ფინანსური კუთხითაც თუ შევხედავთ, არის უკუგება ამ პროექტის არის 3-დან 4 წლამდე და საკმაოდ ისეთ სარგებლიანი პროექტია, ვფიქრობ, რომ ეს არის რაღაც სახალხო პროდუქტი. თითოეულ აუქციონერს შესაძლებლობა აქვს გამოსაყენებელი დღეები გადასცეს მესამე პირს გააქირაოს თვითონ ან გადასცეს მენეჯმენტს გასაქირაებლად, საიდანაც შემოსავლის 50%-ს მიიღებს. თვითონ ეს ფორმულა ამ ბაზარზე ისეთი სიახლეა და ისეთი უცხოა და ძალიან საინტერესოა, იმდენად საინტერესო, რომ ერთ-ერთი პირველი მე თვითონ დავინტერესდი, იმიტომ რომ გაძლევს საშუალებას ძალიან მცირე ბიუჯეტით გახდე პარტნიორი ამ ხელა სასტუმრო კომპლექსის და რაც ყველაზე მთავარია, ის რაღაც პერიოდები შეძლო დასვენება შენთვის გამოიყენო და ის პერიოდი, რომელიც არ ისვენებ და არ იყენებ ამ შენს განკუთვნილ დღეებს, ჩათვალე, რომ იგივე ფული მუშავდება, შენი ბიზნესია. მგზავრები გონიო ინფრასტრუქტურულად სრულად გამართული იქნება. სასტუმროს ექნება როგორც საკუთარი ლობი, ასევე საკონფერენციო დარბაზი, 2 საცურაო აუზი, სპა ცენტრი და კვების ობიექტები. 100 ნომრიანი სასტუმროს ნახევარი კვლავ აპარტამენტებად გაიყიდება. ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ დააბანდოთ თანხა. გარდა ამისა, მოგების საშუალებაც არის, იმიტომ რომ ტურისტები ძალიან აქტიურად ჩამოვიდნენ წელს საქართველოში და იმედი გვაქვს, რომ ყოველ წელს იმატებს. რა თქმა უნდა, დაინტერესება არის ზღვაზე, გონიო განსაკუთრებულად და გაძლევთ საშუალება, რომ ეს თქვენი ნაყიდი უძრავი ქონება უპრობლემოდ გააქირავოთ, ისე რომ არანაირი დანახარჯები არ გექნებათ, ადმინისტრაციული ხარჯები არ გექნებათ და არც დაგჭირდება ჩასვლა ან გასაღების გადაცემა. ძალიან ოპტიმალური პროდუქტია მათთვის, ვისაც სურს, რომ თავის რაღაც არსებული პატარა დანაზოგი დააბანდოთ. სასტუმროს კარგასული მშენებლობა 2 თვეში დასრულდება. მომავალი წლის ზაფხულისთვის კი ის ფუნქციონირებას დაიწყებს. დავით ცერცვაძეს გზავრების დამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა. დილამშვიდობის. ბოლო შეხვედრისას, როცა ერთად ლამის პირდაპირ ეთერში გავხსენით ბაკურიანის ფესტივალი, ისიც ვიცი, რომ აქციების ბუნდღა არ დარჩა რამდენიმე დღეში. ბათუმის შემთხვევაში. ბათუმის შემთხვევაში მე მოპატია. ხა ბაკურიანშიც გავხსენით ფესტივალი. კი, მე მიყვა უკვე, მე ბაკურიანი მიყვა. ბათუმში ზუსტად 1 წლის წინ დაახლოებით სტუდიაში ვიყავით ბათუმის პრეზენტაციას უძღვებოდი ასე ვთქვა. მართლა სწრაფად გაიყიდა. სწრაფად გავყიდა ძალიან. მაშინ გამოვიტანეთ 40% აქციების, თითო პროცენტი 0.5% იყო და სრულად გაიყიდა დაახლოებით 3 თვეში სრულად გავყიდა და ამ წლის ივლისში უკვე სასტუმრო გაიხსნა 400 გლავიანი, რომელიც Best Western-ის ბრენდის ქვეშ ოპერირებს. ეს ამერიკული ბრენდია მსოფლიოში ყველაზე დიდი ბრენდი და ახალ ბულვარს უკვე ამშვენებს ეს ჩვენი პირველი პროდუქტი ბათუმში. წინვალე პროექტირებით და ყველაფრით. ძალიან კარგი დიზაინერი. და ამას მოყვა ბაკურიანი Best Western-თან. ამას მოყვა ბაკურიანი გაიხსნა უკვე ამ ზაფხულში Best Western-ი ჩვენ ქსელში. ესეც საკმაოდ Best Western პლუსებია ეს რომელსაც ჩვენ ვხსნით. ანუ ეს 400 გლავის მანიშნებელია პლუსი. და ჩვენ ვინც ჯერ ახალი სასტუმრო ბაკურიანში და ურჩევ უკვე მომხმარებელს რომ აუცილებლად მოინახულო, იმიტომ რომ ძალიან მაღალი კლასის სპა, რესტორანი, კაფე, ლობი და ფოლც შავი ზღვისპირეთში გაქვს თუ ჯერჯერობით შავი ზღვისპირეთში გვაქვს, თუმცა ბაკურიანში ვცდილობთ ახალ პროექტს დავიწყებთ სავარაუდოდ და იქ უკვე დავნერგავთ. ეხლა ბაკურიანში აპარტამენტის სასტუმროს ვამთავრებთ რიგით მე-10. ეს აპარტ-ჰოტელების ტიპის იქნება და თუ არა, უფრო აპარტ-ჰოტელით ვერ ვიღებთ იმ კლასს, რაც შესაძლებელია სასტუმროთი აიღო, ეს მოიცავს სრულ ინფრასტრუქტურას, ლობი, რაც საჭიროა, აუზი, ბავშვთან მოედანი, კაფე, რესტორნები და ასე შემდეგ, ანუ უფრო მაღალ კლასს ვხებულობთ ამ სასტუმროს. ფაქტია, რომ აი ამ აქციებს პარტნიორობის სხვადასხვა ფორმას მიაგენით რამდენიმე ხნის წინ, ალბათ წელიწად-ნახევრის წინ. და ფაქტია, რომ ამან ძალიან იმუშავა. მე ვერ ვნახე მე პრეცედენტი, მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ძალიან მიმბაძველია ბიზნესის და ბაზარი, მაგრამ ეხლა გონიოსთან დაკავშირებით კიდევ
კიდევ სიახლე გაქვთ. კიდევ სიახლეა, განსხვავდება ეს ცოტა ბათუმის პროდუქტისგან. ყველა კურორტს თავისი ხასიათი აქვს და მორგება უნდა. ბათუმი და სპეციფიკა აქაც საჭირო იყო, ხო? გასათვალისწინებელი, იმიტომ ბათუმი მაინც ასე თუ ისე მთელი წელი არის მორგებული ქალაქია. გონიო ჯერჯერობით მაინც პირველი დანიშნულება არის ზღვის სეზონის, თუმცა მალე ბათუმის ნაწილი გახდა და ერთხელ მე მგონი 5 წელიწადში არაფერი განსხვავება არ იქნება, მაგრამ ჯერჯერობით აქცენტი მაინც ზაფხულზეა დასვენებაზე. ამიტომ ჩვენ ამ პროდუქტში აქცენტი ავიღეთ მეტ დასვენებაზე და მეტ კომფორტზე, ესე ვთქვათ, თვითონ ამ ზოლში გონიო ეს ზოლში. აი მე ჩავთვალოთ რომ არ დაინტერესებული ადამიანი და უფრო დეტალურად მინდა გავშოთ 18 დღიანი დასვენება ზაფხულში რამდენი ხნის განმავლობაში მეკუთვნის თუ კი გადავწყვეტ რომ ამ აქციის კი აგიხსნით ესა თქვენ ხდებით სასტუმრო არის 100% სააქციო საზოგადოება გამოტანილი გვაქვს აქ 30% თითო აქცია არის 0.1% ანუ თქვენ ხდებით მოწილი ამ სასტუმროსი იდულობთ ამას 19900 ლარად და მთელი როგორ მოწილი მუდმივად როგორ მთელი ცხოვრება და გადასცემთ ამ თქვენ შვილებს და შვილიშვილებს გაქვთ სეზონზე 18 დღე სეზონი 4 თვით განისაზღვრება ივნისი ივლისი აგვისტო სექტემბერი 18 დღე დასვენება უბრალოდ ამ შემთხვევაში იხდით თვითღირებულებას თვითღირებულება არის სეზონები 60 ლარი დაახლოებით თქო ამაში შედის ოთახის დასუფთავება დაალაგება სპა ცენტრით მომსახურება აუზით მომსახურება ამაში არაფერში დათო აი 19900 ლარად ჩემი ქონება იდენტიფიცირებულია ანუ თუ არა ეს არის ამ 30 ნომრიანი სასტუმრო არის მთლიანი ერთი ქონება რომლის აქციონერ მოწილე ხართ თქვენ აქ თავარი ის არის დაცულობა რაც ძირითადად კითხვები მოდიოდა რომ თქვენ ნუ მენეჯმენტს არ შეუძლია ამ პირობების შეცვლა ერთი ხმაც კი ერთი აქციაც ან თქვა რომ გავზარდო რაღაც მომსახურების ღირებულება ან რისკის ქვეშ დავაყენო ამ ქონების ან სესხი ავიღო ან გავყიდო ვერაფერს ვერ ვიზამ ერთი აქციის 0.2% ხმაც კი აუცილებელია რაღაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მისაღებად შესაბამისად რისკებისგან აბსოლუტურად დაცული არის უბრალოდ ყიდულობთ აქციას და სეზონზე 18 დღე არა სეზონზე შეუზღუდავად და თუ მე ამ 18 აქ იყო ნახსენები ასე ის რომ შემიძლია გავაქირაო ანუ აი გიორგი შემოსავლის წყაროც არის ანუ ამ გიორგის შემიძლია უფასო თქვა მივიწე ანუ მაინც მოუწევს იმ 60 ლარის თვითღირებულების გადახდა მაგრამ თუ თქვა ჩოთას მივაქირავებ ამ შემთხვევაში 60 ლარს მიხდის მე თუ აი ეს როგორ აგიცნით ახლა ესეთი ნომერი ხო ჩვენთან აპარტამენტებში გონიოში ღირს სეზონის პერიოდში 300 ლარი ყველა ტიპის ნომერი არის აქ ლუქსი კლასისას უძახით იმიტომ რომ პირობთ თქვა 10 ლარი რაღაც არაფრიშობა და 300 ლარი თქვენ იხდით ამაში 60 ლარს თუ თქვენ არ მიდიხართ ამ დღეებში აძლევთ მენეჯმენტს გასაქირავება და აქ არის ფორმულა რომ წლიური სეზონური დატვირთვა მრავლდება საშუალო ფარზე და ამის ნახევარს ღებულობთ მაგრამ თუ თქვენ გინდათ გააქირავოთ ელემენტარულად ის 300 ლარს 18 დღეს გააქირავებთ და 5000 ლარს ერთ სეზონზე ღებულობთ ანუ ესე იგი არა ვთქვათ მინიმალური საფასური არამედ თვითოღირებულების მოგებას ვნახულობ ამ შემთხვევაში მე როგორც გამოყენების თქვენ შეგიძლიათ ეს 18 დღეს რასაც გინდათ იმას უზავთ შენ აი 18 დღის განმავლობაში დათო უკაცრავად ანუ შენ თუ ამას მენეჯმენტს არ ანდობ და გამომდინარე საბაზრო ფასიდან როგორც იქ ქირავდება არის 300 ლარი ხო 19900-ის ინვესტირება გადაკეთებული და არ მოეწონა ხა იმიტომ რომ მიხვდა რომ 5000 ლარი ამოვიდა არა ეხლა მეორე მხრიდან თქვენ არ ფიქრობთ რომ თქვა აი 10-მა ოჯახმა გადაწყვეტოს რომ საბაზრო ღირებულებაზე თქვენთან შემოვიდეს კონკურენციაში და 250 ლარად გათვლა არის ზუსტად იმაზე ეს ოთახები ცალკე არ გაქირავდება მენეჯმენტის მხრიდან მოემსახურება მხოლოდ აქციონერებს და გათვლა არის ამ 60 ლარზე და არა სეზონზე 40 ლარზე რომელიც საკმარისია იმისთვის რომ მენეჯმენტს კონდეს პატარა ინტერესი და მიმდინარე რემონტი სხვა რა ჭირდება რომ სრულად ექსპლუატაცია ჭირდება და ეს ხარისხი შეიძლება თქვენი კონკურენტები ვერ გახდებიან არა ვერ გახდებიან იმიტომ რომ ისინი 60 ლარად ათო გააქირავენ რომ საბაზრო ფასი 300 ლარია ხო თვითონ რატო იზარალებს თან ასევე არის მნიშვნელოვანი ის რომ ეს ფასი სიტყვა 60 ლარს საწვაძო ვამბობთ ახლა და არა სეზონზე 40 ლარი ამას ვერ გავზდი წესდებაში არის ეს ყველაფერი განსაზღვრული რომ არასდროს არ შეიძლება იყოს ბინის საბაზრო ღირებულების 1/4-ზე მეტი ხო მაგრამ ანი გათვალისწინებულად ან ინფლაციური მაჩვენებლები თუდაც ის რაც შეიძლება როგორც ხო ხდება ბათუმის ნაწილი ხდება გონიო რაღაც პერიოდის შემდეგ და აი 5 წლის შემდეგ გონიოში ფასები შეიძლება ბევრად მაღალი იყოს უკეთესი თქვენთვის იმიტომ რომ თუ გახდა პირობითად $500 მე უკვე აქციონერი ვარ და ეხლა ამას როგორც ბიზნესი უკეთესი აქციონერისთვის იმიტომ რომ ერთმანეთს მართლა ესე იგი წავიდეს ის კლასი იმენეზე რომ $500 გახდეს გონიოში და ბათუმში ნომერი შესაბამისად თქვენი 18 დღეს $500-ად გააქირავეთ. გასაგებია. აუ ერთ წელიწადში
აღარ მინდოდეს ჩემი აქცია და მინდა რომ მივყიდო თქვა სხვას. აი ამ ფასს ვინ ადგენს? ჩემი აქციის ღირებულების ფასს თქვენ თვითონ ადგენთ, იმიტომ თუნდაც ბათუმის შემთხვევაში აქცია რომელიც ის ცოტა სხვა ხასიათის იყო და $12,900 ღირდა, ბოლოს ესე თქვა გამოგვითავისუფლდა აქციები რაღაც და გავყიდეთ ბევრად მეტად. ნუ ბევრად მეტად, ალბათ $15,000-16,000. მე დარწმუნებული ვარ, პროექტი რო დასრულდება, ეს აქცია უკვე ეღირება საბაზრო ღირებულებით $10-12,000. თქვენ რომ დაგჭირდეთ გამოსყიდვა, მაშინაც მე ვადგენ ფასს? თქვენ ადგენთ, რა თქმა უნდა. შენ ხარ გაყიდული, შენი საკუთრებაა. თქვენი საკუთრება, ეს აქცია არის თქვენი საკუთრება. ქონების რატო ძალიან მოკლედ ჩვენი შეხვედრის ბოლოს გავიგრძელდა, მაგრამ საინტერესოდ საუბარი. გზავრების კიდევ გეგმები მითხარი, მე ვიცი რომ უამრავ პროექტზე მუშაობდით და მინდა რომ განვაახლოთ ჩვენი მაყურებლისთვის რა სიახლეები აქვს გზავრებს. ისევ გონიოდან რო დავიწყოთ, გონიოში ეს მეოთხე კორპუსი შენდება, ზოგადად ეს კორპუსი არის აპარტამენტებსაც მოიცავს, არის 100 ნომრიანი და ცალკე იქნება სასტუმრო, ინფრასტრუქტურულად ესეც სრულად გამართული, მიწისქვეშა პარკინგით, 2 აუზით, სპა ცენტრით, ბავშვთა ოთახებით და ასე შემდეგ. ეს უკვე სეზონისთვის დასრულდება. ბაკურიანში, როგორც აღნიშნა, უკვე წლის ბოლოს ასრულებთ აპარტ-ჰოტელის რიგით მე-1000 მშენებლობას და გუდაურში წლის დასაწყისში გავხსენეთ აპარტამენტები, თუმცა ამ წლის ბოლოს უკვე ისევ მაღალი კლასის 57 ნომრიანი სასტუმრო თავისი კარგი დახვეწილი ინფრასტრუქტურით გაიხსნება და გუდაურსაც შეემატება კარგი გზავრები, გზავრები კი გზავრები და ნუ მომავალ წელს ასევე ერთ აპარტ-ჰოტელს მინიმუმ ვაშენებთ წელიწადში და იმას ახლა აქციებსაც დავუმატებთ ხოლმე და რაღაც. ეს ხო დავით ცერცვაძე, გზავრების დამფუძნებელი, მადლობა მას სტუმრობისთვის. წარმატებები მგზავრებს, რომელმაც თავი მართლაც სერიოზულ ბრენდად დაემკვიდრა და გადაცემის ბოლოსკენ საერთოდ კი უნდა გაკეთდეს დასკვნა ხალხი, რომელიც ვერ შეძლებს აღორძინოს, ააყვავოს თავისი ქვეყნის ეკონომიკა, მრავალმხრივი, ძლიერ და მტკიცე გახადოს იგი, ვერც ეროვნული თავისუფლების მოპოვებას მოახერხებს. თუ მოიპოვებს შემთხვევით და დროებით და მალე დაკარგავს კიდეც. დღეს გამორჩეული ქართველის ნიკო ნიკოლაძის დაბადების დღეა და დღეს საქმიანი დილა იწყებს ქართული ბიზნესის ისტორიების გადაცემათა ციკლს. შემთხვევით არაფერი არ ხდება და დიახ ნიკო ნიკოლაძის დაბადების დღეს ვიწყებთ. წარმატებები ემილ ავდალიანს და მთელ გუნდს, რომელიც ამ 36 გადაცემის უწყვეტობაზე იზრუნებს ყოველ ორშაბათს საქმიანი დილის ეთერით. მოგესალმებით. დღევანდელ რუბრიკაში ვისაუბრებთ ცნობილ ქართულ ბიზნესმენ მიტროფანე ლაღიძეზე და მის საიდუმლო წყლების რეცეპტზე. თუ გინდა იყო ლამაზი ქალი, უნდა დალიო ლაღიძის წყალი. აღნიშნული რეკლამა მიტროფანე ლაღიძეს ეკუთვნის, რომელმაც ცნობილ ლაღიძის წყლებს დაუდო სათავე. მიტროფანე ლაღიძე 1879 წელს იმერეთში, სოფელ ჭოლებში ღარიბი აზნაურების ოჯახში დაიბადა. უკვე 18 წლის ასაკში მიტროფანემ ნატურალურ პროდუქტებზე დაფუძნებული ხილის წყლების უნიკალური რეცეპტურა შექმნა და ხილეულის სასმელების წარმოების ამხანაგობას დააარსა. ერთი ბოთლის ფასი, ერთი შაური იყო, რაც დაახლოებით 0.8 გრამ ვერცხლს უდვიდა. ეროვნული წყლის სარეკლამო სახე ჩიხტიკოპიანი ქალი იყო. ეტიკეტზე მხატვარმა გიორგი ზაზეაშვილმა მიტროფანის დედა გულჩინა უგრეხელიძე დახატა. ბოთლები საფრანგეთში მზადდებოდა. მიტროფანეს სარეკლამო კონსულტაციებს ასევე ფრანგები უწევდნენ. იმ პერიოდში მისი სარეკლამო ფრაზა იყო „ერიდე სიყალბეს და მოითხოვე ყველგან“. 1900 წელს მიტროფანემ ქუთაისში დააარსა გამაგრილებელი სასმელების დამამზადებელი მცირე ქარხანა, ხოლო 1905 წელს ილია ჭავჭავაძესა და აკაკი წერეთლის ხადაჭერით იწყებს გამაგრილებელი სასმელების წარმოებას თბილისში, გოლოვინის დღევანდელი რუსთაველის გამზერ ნომერ 24-ში. ასე 1906 წელს გაიხსნა ლაღიძის წყლების მაღაზია. აღსანიშნავია, რომ ლაღიძის ქარხანა იყო ერთ-ერთი პირველი ამიერკავკასიაში, რომელმაც მუშებისთვის 8 საათიანი სამუშაო გრაფიკი შემოიღო. მიტროფანე მეცენატური საქმიანობითაც იყო დაკავებული, მაგალითად მისი უშუალო დაფინანსებით გამოიცა აკაკი წერეთლის გამზრდელი და ნათელა. 1898 წელს ასევე გამოიცა ილია ჭავჭავაძის აჩრდილი. თბილისში გადმოსვლის შემდეგ ლაღიძის წყლებმა მთელი საქართველოს მასშტაბით მოიპოვის პოპულარობა. მიტროფანეს ნაწარმმა საერთაშორისო აღიარებაც მოიპოვა. ლაღიძის წყლებით მოიხიბლა რუსეთის სამეფო ოჯახიც და 1917 წლის რევოლუციამდე მიტროფანემ რომანოვების ექსკლუზიური მიმწოდებელი იყო. ლაღიძის წყლების ისტორია საბჭოთა კავშირშიც გაგრძელდა. არსებობს მონაცემები, რომ 1945 წელს იალტის კონფერენციის დროს მაგიდაზე იდგა ლაღიძის წყლები.
სასმელის განსაკუთრებულ მოყვარულთა შორის აღმოჩნდა აშშ-ის პრეზიდენტი ფრანკლინ დელანო რუზველტი, რომელმაც შინ ამერიკაში ლაღიძის წყლების 2000 ბოთლი წაიღო. სოფლიოს სხვა დიდ პოლიტიკოსებსაც არ დაუმალავდა აღთხოვანება. მაგალითად, უინსტონ ჩერჩილმა თავის მემუარებში 1953 წლის თეირანის კონფერენციაზე საუბრისას აღწერა ლაღიძის ლიმონადის უნიკალური გემო. 1952 წელს აშშ-ის პრეზიდენტის ჰარი ტრუმენის მიერ მოსკოვში გამოგზავნილი 1000 ბოთლი კოკა-კოლის საჩუქრის საფასუხოდ ამერიკაში უნდა გაგზავნილიყო საბჭოთა კავშირში საუკეთესო უალკოჰოლური სასმელი. ლაღიძე კრემლში გამოიძახეს და მოცემული დავალების შედეგად შეიქმნა ლიმონადი, რომლის მსხლის, ლიმნის, ქლიავისა და შოკოლადის დიდი პარტია ამერიკაში გაიგზავნა. იმავე 1952 წელს ლაღიძე დაინიშნა საბჭოთა კავშირის კვების მრეწველობასთან არსებული გლავფრუქტვოდის გენერალურ კონსულტანტად. ამ თანამდებობაზე მას ევალებოდა საბჭოთა კავშირში გამოშვებულ სასმელებზე კონტროლი და ხარისხის გაუმჯობესება. თვითონ მიტროფანე 1960 წელს გარდაიცვალა 91 წლის ასაკში. მას და მის მეუღლეს ოლიმპიადას 5 შვილი ყავდა და მათი მრავალი წლის განმავლობაში თბილისში კონსერვატორიის წინ ცხოვრობდა. აი ასეთი იყო ლაღიძის წყლების ბიზნესი, რომლის ისტორია უკვე 1 საუკუნეზე მეტს ითვლის. ესეც ასე, კიდევ ერთი ჩვენი ახალი პროექტი, პროდუქტი ჩაისვა ეთერში. და ეს მხოლოდ დასაწყისია. მთელი ჩვენი გუნდი მოტივირებულია საიმისოდ, რომ ეს ახალი პროექტები ღენიადაგ შემოგთავაზოთ. ახლა დარწმუნებული ვარ, გამოგვივა ყველაფერი. ჯანმრთელობას გისურვებთ. კიდევ ერთხელ საუკეთესო კვირეული ქონოდეთ და არ დაგავიწყოთ ეს ნიკო ნიკოლაძის დაბადების დღეა. საოცარი ქართველის, რომელზეც სულ უახლოეს მომავალში რამდენიმე ისტორია აქვს ემილ ავდალიანს თქვენთვის გამზადებული. მანამდე აკაკი ხოშტარიაზე არის ძალიან მაგარი სტატია ბოლო Forbes-ში, ეგ უნდა წაიკითხოთ. თუმცა ამ ყველაფერს მარიამ ადამიანს სულ მალე დაანონსებს თქვენთვის ჩვენს მორიგ გადაცემებში. ქალების ნარატივი მოდის, დაელოდეთ განცალაღიძეს და დარჩით საქმის კურსში ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარი მოვლენების. ყველამდე.